მოგესალმებით ყველას. რაც არ უნდა კოსმეტიკურის მოვირგოთ კოსტუმი, ის გვეუბნება რომ უვარგის ეხართა მოდით ჩემთანო. ჩვენ კი მაინც ვცდილობ დაუმტკიცოთ ჩვენი კაი ტიპობა და სწორედ რელიგიის ცერემონიალის დანიშნულება ის არის, კაი ტიპი ვარ და მე შენ ცირა შენზე მაგარი ტიპი ვარ და აღარ ბატონო გემსახურები შენ ამ ცერემონიალებით. ხო არაფერი არ იცვლება მე საქართველოში, რომელიც რელიგიური ცერემონიალებით გადატვირთული ქვეყანა არის და მოსახლეობა ელემენტარულში ვერ ერყვება. საქმე საქმეზე რო გავიდეთ. სრულად უვიციია მოსახლეობა ეთიკის სფეროში, ფსიქოლოგიის, ფილოსოფიის სფეროში მასიურად ქართველი არის გაუნათლებელი. ეს არ არის ხმამაღლა ნათქვამი, ეს არის ბუნებრივად ნათქვამი. მართლა გაუნათლებელია ქართველი, როცა ვადარებთ სხვა კულტურულ ქვეყანებს ამ საკითხში. ეთიკა, მორალი, ფსიქოლოგია, სოციოლოგია, კულტუროლოგია, ფილოსოფია. ამ ხრივ საქართველოს ყველაზე გაუნათლებელი არის. სახეზეც არის ეგ. მითუმეტეს რომ ღრმად რელიგიური ქვეყანა არის და გაგებაში არ არიან, რისთვის არის საჭირო? რაში გვატკება ეგ? აი რა გვინდა ახლა? სანთლის ანთება, ხათან დგომა, ლოცვების ხვისი, დღესასწაულების აღნიშვნა, პუტარზე გასვლა. ამით რა მიიცვლება? ჩვენი კომპლექსები მოხსნილი არის, თქვა ცოდვილი ბუნების კომპლექსები, რომელიც შევსებული ამეთ მოხსნილი ეგა? ამიტომ ქრისტიანობა არის განთავისუფლება. ესე იგი ცოდვილი ბუნების გასუფთავება გაწმინდა და ცოდვილი ბუნებას ცოდვილი აზრებით რო არის აღაშენებული შენობა, მაგის დანგრევა. იესო ქრისტიანეს გააკეთა. აბა ქრისტიანი ადამიანი ახალი ადამიანზე არის ლაპარაკი და თუ ისევ ძველი ვართ, ქრისტიანი აღარა ვართ. ძველი ადამიანი იმ ძველ ცოდვილი ბუნებით დადის და მაკიაჟურ და კოსმეტიკურ რელიგიურ ცერემონიალებით იმშვიდებს თავს, რომ ამით სამთხის შევა. ესე იგი საკითხი გვესმის, რასაც ვლაპარაკობთ. და შეიძლება აი ყველა კუთხიდან განხილვა მაგის და განთავისუფლება არის არა ის, რომ დროშა დამგალი და უროდ დროშა გამოცვალე მე ჯურის გამოსახულებით. ეს არ არის განთავისუფლება. განთავისუფლება არის შინაგანი ჩემი აზრები, როგორი გვაქვს. საქართველოს პრობლემა არის აზრები. აზრები როგორი აქვს მთლიანად საქართველოს ვთქვათ პოლიტიკურ ისტებლიშმენტს. გადახედეთ რა აზრებით არიან ეგენი. საოცარი მარქსისტულ ათეისტურ ძალიან ესეთი აზრებით ვერ აღშენეს ქვეყანა ამ აზრებით. მატერიალიზმი გაგრიელდა, კაპიტალისტური მატერიალიზმი და ერთმანეთს დაერივნენ. აი მიდის ბრძოლა. პარტია პარტიაზე იქნება. გახარია კიდე ქმნის პარტიას, ფესელიან პარტიაში. ვინც გამოვიდა ყველა იმ მოცნებიდან ყველა პარტიაში შექმნა. ციხიდან ვინც გამოვიდა პარტიაში შექმნა. თქვენ რა დააშავეთ? და აკვირდით ყველა პარტიაში შექმნა. აი გახარიაც პარტიას ქმნის. ფესელია გამოვიდა პარტიაში შექმნა. ხო, ოქროაშვილი პარტიას ქმნის. და შექმნა. ალეკოს ელისაშვილიზე აღარ ვიტყვერებ, ეს საბუთალოელი ბიჭმა ორი კაცი გააერთიანა და საცერაფოდ ყაპანი მოადინა იქა. აი ეს რა არის? ვინ ახსენის ამას? და ყველას როგორი აზრი აქვს, იცი? საქართველოს უნდა გადაარჩინოს. ყველა პარტიის პროგრამაში თავარი წამართველი აზრი არის ის, რომ საქართველოს უნდა უშველოს. ყველა პარტია შეთანხმდა იმაში, რომ საქართველოს ინგრევა. ხო და რა ვიცი, ხლაც თუ ყველა შეთანხმდით საქართველოს ინგრევა, ვინააშენებს მაგას? და რატომ არ დაანგრებს შენ? და თუ ინგრევა ამ აზრებით, ხო შეიძლება შენც დააჩქაროთ ანგრევა? და ჯერჯერობით ხო ესე მიდის? არა, სასაცილო არ არის ხოლმე გახარია რომ პარტია საქმნის. ეგ არ არის ხოლმე რომ გამოვიდა და თქვა და თავისი შაიკა ყავს ახლა მაგას და ახლა ეს რომ ვერ გავიდა, ან თუ პარტია უნდა და პარტიაში იყო, ოცნების პარტიაში, თუ იქიდან გამოვიდა რატო ქმნის? ახ ნახეთ რამდენი წინააღმდეგობა არის. რო იყავი პრემიერ-მინისტრი იყავი, ვერაფერი ვერ გააკეთე. რატო ვერ გააკეთე? დამოუკიდებელი არიყავი. თუ დამოუკიდებელი არიყავი და დამოუკიდებელი, ეხლა პარტია როგორ იქნება? დამოუკიდებელი, როცა შენ რიგითი პარტია ხარ. პრემიერ-მინისტრი თუ არიყავი, დამოუკიდებელი და იმართებოდი ბიზინა ივანიშვილისგან, პარტიას რო შეთითხნი, ეხლა რა? დამოუკიდებელი იქნები? ხო არ წინააღმდეგობა? აი ესეთი გაუგებრობა არის საქართველოში და ინერციით ცხოვრება. აღარ ხო ხედავთ განხეთქილება არის თვითონ გადის. ენტროპია ხო ყველაფერს ხება. ახლა მარადიული არაფერი არ არის და ოცნება პარტია რატო იქნება მარადიული? რა თქმა უნდა, დროთა ვითარებაში რღვევა დაიწყება. იმიტომ რომ გახწნა მარტო სხეულის თვისება არ არის. იხრწნება, იშლება აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მატერიალური არის. რაც მატერიალურია და რაც მატერიის გამოვლენა არის, თუნდაც მშვენიერებაში და სულიერებაში. მშვენიერებაში მცენარეების სახით, ცხოველების სახით, ხო ყველაფერი იხრწნება, მცენარეებიც და ცხოველებიც. შესაბამისად სულიერ მშვენიერი ადამიანიც იხრწნება. და რატო იქნება მარადიული, ვთქვათ, ადამიანების გაერთიანება, რომელსაც პარტია ჰქვია? ეს რა მარადიულად იქნება?
როცა იქნება მას და დაეწყება ენტროპია. ხო, მიდის ნელ-ნელა. ესე მოხდა, კომუნისტური პარტია დაინგრა. ხო, ნებისმიერი პარტიები, რამდენი პარტიები მაგ ჩაირიხინა ამ 30 წელიწადში იცით საქართველოში, შეიძლება სახელები არც გახსოვდეთ. აი დაწყებული ამზე გამსახურდია ეს დროიდან გაერთიანებები, იქ მოქალაქეთა კავშირი, იქ რაღაცა რუსთაველის საზოგადოება, სახალხო ფრონტი, ხო გახსოვთ ეს დროითაობის წარმომადგენლებს? არ ეს დღეს მათი ჭაჭანება? აღორძინება, ქრისტიან-დემოკრატიული პარტია, მწვანეთა რაღაცა პარტია, ხო გახსოვთ? აი მაგის სათავეში ექიმი კაცი რო იყო და მთელი მიდი მოდი რო იყო და საერთოდ გაქრა ეს გამყარელისა, ხო თუ არ ცდები? ეგ იყო, საერთოდ აღარ არსებობს ეს ტიპი. ესე იგი, აი ეს პარტიების ცვლილება და სახელების გადარქმევა არის. ნუ ეხლა ვინც მოკვდა, მოკვდა, ვინც არა და ახლები მოდიან და ისევ სახელების ისმიდის რა, ძველი აღორძინება არ შეიძლება, ხო? რომ ვთქვათ, რომელიმეს დავარქვათ კომუნისტური პარტია. არ შეიძლება ახლა, აი კომუნისტური პარტია ზუსტად ესეთივე დღეს მონქმედი პარტია არ არის ეს. გადაერქვა იმას სოციალისტური, მემარცხენე, ქართველი სოციალისტების, მუშათა პარტიები, მაგრამ აი ესეთი ფორმულირებით, კომუნისტური, საქართველოს კომუნისტური პარტია. ასეთი პარტია არ არის ჯერ. სახელია გამოცვლილი. ასე რომ ოცნებასაც ეგ პრობლემა ექნება და დაუდგებოდა. ბუნებრივია, როცა პარტიის ხრწნა იწყება, იქიდან ადამიანები, ვინც ოცხალია, გადადიან სხვა გაერთიანებაში და ახალ სახელებს შეეფარებიან, ამოეფარებიან ცნებებსა და რაღაცა განსაზღვრებებს. და ეგ აღნიშნა ხომ თავის დროზე გერმანელმა ფილოსოფოსმა, რომ ცნებები გადამწყვეტ მნიშვნელობას თამაშობს საზოგადოებაში. აი როგორ ცნება შემოაგდეს პერესტროიკა, გლასნოსტი და რა ამბავი იყო. დღეს ძლიერ კატეგორიული ცნება, ესეთი კატეგორია არის დემოკრატია მსოფლიოში. მუსირებს ხო, დემოკრატია არ არის იქ და უნდა იყოს დემოკრატია. აი ცნება არავინ არც ეს რა არის. არავის არ აქვს ერთნაირი გაგება ცნება დემოკრატიაზე. რომელიც ყოფა ცხოვრებიდან აღებული ტერმინია, როგულისხმობს რაღაცა ხალხს, აკრებითი სახელია ხალხი და ძალაუფლება. აბსტრაქტული ცნებებია. ხალხი არის აბსტრაქტული ცნება. ხალხი სად არის? აი რა ხალხი? ბერძნულად ეგ არ არის? ხო, დემოს ხალხი. და ეს კრატოს ეს ძალაუფლება. ეს ორივე ცნების შეერთება, აბსტრაქტული ცნების შეერთება, მორგებული არის ემპირია კონკრეტული იმაში და ბოლომდე არავინ არ იცით ეს რა ჯანდაბა არის. და სამაგეროთ რამდენი ხანი ეს გრეალებს, ხო? დემოკრატია. და ერთი ქვეყანა საყდურობს მეორე ქვეყანას მასში, შენთან არ არის დემოკრატია. ეს უმტკიცებს არა დემოკრატია. შიგნითაც პარტია პარტიას ეჩხუბება, საქართველოსში მაგალითად, ბრალდება პარტიებისა, მოქმედი პარტიის მართალი, რომ ეს დემოკრატიული არ არის. ოცნება არ არის დემოკრატიული. ნაცები არ იყო დემოკრატიული. პარტიებიც ერთმანეთს ავრალებენ, არ ახართ დემოკრატიული. მაშ რა ჯანდაბა ეს დემოკრატია მითხარით რა და რით ვერ შექმნეს ეს? აი აი გაუგებრობა არის ჩემო კარგო, ტერმინებს აფარებულია სულელა, ხო? და მანდიდან გამოსული ადამიანები ახლა რო რღვევა იწყება და ლაფატკაზე რო არის დადებული კახი კალაძეც, ნუ როცა არის ხო ლაფატკაზე დაიდოს ახლა ეყოფა რა ამაჭა ამასვა თალა ყველაფერი იფშიტინა პირველი 2-3 წელი მოატყუა ხალხი, მოხიბლა რა მაგარი მერია. არაფერი რა მერია ახლა ჩვეულებრივი. გარკვეული მარაგი რაღაცა ინფორმაციის ექნება, მაგრამ ამოუწრავო ცოდნაში, რომ ეს კაცობრიობამ დააგროვა საცოცოტა 3000 წლის მანძილზე, ამის ნახევარსაც კი არა, 1%-ს ვერ ატარებს ეს კაცი, იმიტომ რომ ძნელია შეითვისო 2500 წლიანი შემეცნების თეორია. ძალიან ძნელია, ხო? თალი ცხოვრების მანძილზე რამდენი წიგნი გაკეთხული და რამდენს აიკითხავთ? ცოტა ხარ ცხოვრობთ ჩვენ. რაც დროგა უფრო მეტად გაუჭirdება ახალგაზრდებს შეითვისონის მეცნიერება, რომელიც უკვე დაგროვდა, ხო? აღვლით 2700 წლის ცოდნაა, ხო? რაც ჩვენამდე მოვიდა. არ გინდათ ეს 10 წელიწადში ჩავატიოთ? და მე რა გადაყოლილი ვარ სამსახურს და ფაქტურად ჩვენ უცოდინარები მივდივართ ამ ქვეყნიდან. ამ ცოდნი ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. აი დიფერენცირებულია და აბა ბევრია ამ მასალა ასათვისებელი. როგორ გავიგოთ? და როგორი პრეტენზია იცი? თითქოს კაცობრიობა უკვე ისეთ დონეს მიაღწია, რომ ყველამ ყველაფერი ვიცით. ხო არის ამის ილუზიაც, რომ თანამედროვე 21 საუკუნეში ყველამ ცოდნი არის. აი 15 წლის, 16 წლის. რანაირად როგორ ჩვენი ცხოვრება ლიმიტირებული არის. სოფლიოში დღეს ყველაზე ხანდასმული ადამიანი არის 17 წლის იაპონელი. 17 წელი. არა 904-ია დაბადებული. დღესაც ჯერჯერობით ცოცხალია. ეს არის 117.
ნახეთ საიდან სადამდე დავიდა სიცოცხლე. მაგრამ ყველა ხუ ვერ აღწევს 17 წელს. მე ახლა 17 წელს მისი გონება, ცენცხალი გონება კი არა აქვს. Просто მსუნთქავს რა. ხო? და ეს არაფერი არ არის, როცა ბიბლიიდან ჩვენ ხედავთ ადამიანები 900 წელი, 800, 500, 300, შემდეგ 200 და 150-ზე და ნერე თანდათან 70. აი, საშუალოდ ადამიანის ხანგრძლივობა საშუალოდ მთელ დედამიწაზე 70-80 წელი. ხო, მინუსი აქეთ 60-ის დაბლა ეს ეს გამონაკლისი წეს არაცulis და პლუსი 70-80 იქით წეს არაცulis. საშუალოდ ეს აი ამაში ტრიალებს კაცობრიობა რამდენი ხანია? დაახლოებით 3-4000 წელია. ასე იგი აბრაამიდან რო ავიღოთ 2166 წელი ძველი წელთა აღრიცხვით, როდესაც ეს სამი პატრიარქი ასიანთა კლუბში ცოტა 200 ვერ მიაღწიეს, მაგრამ მაგაში მოძრაობდნენ. ესე იგი აბრაამი 175 წელი იცოცხლა, 180 ისააკმა, 157 იაკობმა და 110 მისმა შვილმა იოსებმა და 120 მოსემ. 110 ისონავინმა. ნახეთ, აი ეს პერიოდი რა პერიოდია? ზუსტად ეგ ძველი წელთა აღრიცხვით 21 საუკუნე და მე-15 500 წლის განმავლობაში ეს ასაკი არის. და აკვირდით როგორ ნელ-ნელა ჩამოვიდა დაბლა ისუნავინ. აი იმ პატრიარქების ეპოქა რომელიც არის მე-4000 წლეული, თუ მესამე ესე 2166 წელი, ხო ძველი პირობითად ბიბლიაში, ბიბლიური აღრიცხვით, ეს არის აბრაამის ისა, ხე პატრიარქების, ესენი აი მაგაში მოძრაობენ. და იშვიათია 200 წელი. ძალიან იშვიათია. ბიბლიაში მარტო მოიხსენება იობი და თქვათ აბრაამის мама. სხვა დანარჩენები არა. და აქით უცებ მოიჭრა ეგა. დავიდა 100-ზე. 90-ზე და 80-ზე. შემდეგ 70-ზე. 70-ში იყო აი ეს სამი მეფე. ხო? ეს არის მე-11, მე-10, მე-13 საუკუნე ძველი წელთა. აული პირველი მეფე დავით სოლომონი. ესენი არის 70-70 წელს სოლომონიც, დავითიც და დანარჩენი მეფეთა ისტორიაში მეფეს იშვიათია მიიღწიოს თქვათ 80-90 წლამდე. ზოგი 45 წელს აკვდებოდა, ზოგი უფრო ახალგაზრდა 35 წელსა. ხო სხვადასხვა მიზეზების გამო დაავადებითაც ბევრი გარდაიცვალა. და ასე დავიდა ჩვენი წლები აი ამ დონემდე. ეხლა ეს რატო ვიზახიცით? ხო, როდესაც 70 წლის სოკრატე ცხოვრობს მე-4 საუკუნე ძველი წელთა აღრიცხვით, მას ცოდნის მარაგი ისეთი არ დახვდა, რამდენი ჩვენ დახვდა, ხო? მას ცოდნა ასეთი რაოდენობით არ არის წიგნები, ყველაფერი, ხო? და არაფერი არ არის. სასწავლი მას არ აქვს იმდენი. არ ჭირდება მას 10 წლიანი კურსი გაიაროს მაგალითად სკოლაში. ასევე პლატონის დროს. ასევე იგივე შეიძლება თქვა ნელ-ნელა გროვდება ესენი უკვე, რაც დაგროვდა პლატონთან, არისტოტელეს ბერძნულმა იმ რაზე ის გადმოითარგმნა მერე ლათინურ ენაზე და ლათინურ პერი რომის იმპერიაში დაბადებული ადამიანი ინტელექტუალური აი ამ დაგროვილ წინა დაგროვილ იმას გინდა თუ არა უნდა შეისრუტო. თქვათ აი ციცერონის დროს ყველაფერი უნდა ციც გაცნობოდა ბერძნულ ყველაფერს, ხო? და ახლა ჩვენ 21 საუკუნეში ვართ. იმდენად დიფერენცირებულია ყველაფერი, მარტო ფსიქოლოგიას რო ჩაუჭდე, 200 წლის ისტორია ფსიქოლოგია როგორც დამოკიდებული დისციპლინა თავი გაგისმდება. რამდენი წიგნებია. აღრაფეს აღარომო ფილოსოფიის ისტორიაში. აი მანდარი თუ არის, აი მანდ სადიც ეკო როგორაც ეკო იცეკო, ხორომი განდაგანა გაგებაში არაღად. რომლის ისტორია მოითვლის 2700 წელს. ხო დაწყებული, აი ზუსტი თარიღი 3626 წელი თალესის, ხომ? ესეც აღებულია ამის დაბადების თარიღი მიახლოებული, ზუსტი ის რო არის მზის დაბნელება, რომელიც წინასწარმეტყველა თალესმა და ეს ზუსტად არის განსაზღვრული, რომელი წელია 585. 585 წელი. მე-6 საუკუნე. აქედან აქ სავარაუდოდ გამოითვალა და რამოდენიმე მკვლევარ მეცნიერება დადეს თარიღი მიახლოებითი 626 წელი თალესის დაბადების მე-7 საუკუნე. და აქით უკვე სოკრატე, პლატონი და ეს ურყევათ მისი თარიღებმა ჩვენამდე მოაღწია. პლუს მინუს 1 წელია. სხვადასხვა წყაროებში ჩაიხედავთ 2 წელი, 1 წელი. აი ეს მიახლოებით. აქით და აქით უკვე ზუსტი თარიღები გვაქვს. მე-19 საუკუნეში მეცნიერების მე-18 აღვლებს ზუსტი თარიღები გვაქვს. სერვანტესის, შექსპირის და ასე შემდეგ. და ახლა უფრო ზუსტებებს, ხო? დღეს ადამიანმა იმ თავით ვეცის უკდავი უნდა იყოს და საათსაც მიაწერს თუ რაღაცა დაჭყაბნა. ხო, საათსაც, წუთებსაც, გრამებს და ყველაფერს. დღეს რიცხვა ცაზე როგორი მზე იყო, იმასაც მიაწერს, უკდავება ხო იცით ამაში არის. ამდენი წლის დაგროვებული ცოდნა. როგორ გინდა განაწილოთ 10 წელიწადში და
სიცოცხლე კი ჩვენ რა გვაქვს ახლა? რა რა ცოდნით წავიდა ის ქალბატონი ორი შვილის დედა მე გივაქ რაც. აი ეს რამდენი წიგნი უნდა წაკითხული. რამდენს მოასწრებდა? რა იცოცხლა რო? ეს ღარაფლად არ ჩაითვლება. აი მისი შეგენებული ცხოვრება ეს არის სადღაც 10 წელი მაქსიმუმი რო ავიღო. 17-დან 27 წლამდე. ამ 10 წელიწადში ის რას მოასწრებდა? აი რა, სრულიად უცოდინარი გადავიდა იმ ქვეყანაში რა. აი დავანებოთ ამ ცოდნით არამინარ გაბედნიერდება. მაგრამ იცოდა რაიმე სამყაროს შექმნაზე, ადამიანის შექმნაზე. მოკლედ, რწმენა მისი იყო ცოცხალი ღმერთის. ცოდნა გამორიცხული არაფერ წაუღია. კურსები გაიარა, ნემსის ჩხლეტისა ექთამი. რამდენი წიგნი ქონდა მაგას წაკითხული, რომელი წიგნიც აზროვნებას მოძრაობაში მოიყვანს და დააფიქრებს. ხომ, ეგ არ არის შემეცნების თეორიის შესწავლა? აი ჭეშმარიტებას რო ეძებენ და რა არის და როგორ არის. ვისაც ეს მიდრეკილებები აქვს, მოასწრებს კი ყველაფერი აითვისოს. თუნდაც მაგალითად ფილოსოფიის, ისტორიის პედაგოგი მოასწრებს, რომ იმდენი მასალა აითვისოს მოყოლებული მეოთხე, მეხუთე ათასწლეულიდან ინდოეთი, ჩინეთი, ფრაგმენტები რო არის და უკვე რო ჩამოვდივართ განსაკუთრებით მეხუთე საუკუნე, უკვე მანდ უკვე ფრაგმენტები კი არა ყველაფერია მოღწეული. ესე იგი, სულ ცოტა 2500-600 წელი. ამის შესრუტვა პედაგოგ ფილოსოფიის პედაგოგს ხო ვალდებული არის, მაგრამ დააკვირდით დიფერენცირება აქაც. გაიყვეს ეპოქები. პედაგოგი ფილოსოფიის ფაკულტეტზე მასალა რო განუსაზღვრელია, როგორც სამედიცინოში მაგალითად ზოგად მედიცინას ინსტიტუტში გავდივართ და მე მიდი სპეციალიზაცია. ზოგადი თერაპია, ზოგადი მედიცინას ვწავლობთ, გადავლით და უკვე მედიტირება ხდება იმ პროფესიაზე, რომელიც ავირჩიე. ვთქვათ, მე ვარ გინეკოლოგი. სხვა არაფერი არის გინეკოლოგია, ზოგადი მედიცინა და გია სტომატოლოგი ვარ. სტომატოლოგი ვარიანტი არ არის, გულის ოპერაციას ვერ გააკეთებს, ვრანწყლების ოპერაციას ვერ გააკეთებს, მაგრამ იცის ზოგადი ანატომია, ზოგადი ფიზიოლოგია, ყველაფერი ისწავლეს. მაგრამ მისი სპეციალიზაცია არის სტომატოლოგია და ესეც სტომატოლოგიაში კიდე დიფერენცირებაა და იშვიათია სინთეზირება მოახდინოს ყველაფერს. მაგალითად, სტომატოლოგი ვთქვათ, თერაპევტი კბილებს რო წმინდავს, მას არ შეუძლია კბილია მოიღოს ძალიან ბევრს. ეს არევალებაა. ან თერაპია აწარმოს და კბილი დაპლომბოს. კბილის დამპლობი ამავე დროს კი იცის, ესეც ყველაფერი იცის, მაგრამ დრო არ ყოფნის მაგას. ახლა ერთდროულად ეს გააკეთოს, ის გააკეთოს, დაუპლომბოს, გაწმინდოს. ნახეთ დიფერენცირებას აქაც აქვს ადგილი. და ასევე ხო ქირურგი, სტომატოლოგი თავის საქმეს აკეთებს და ამხარე ეგთან იყავს. ეს მარტო ერთ დარგში. ახლა როდესაც ადამიანი განსაზღვრული არის დედამიწაზე რო შემოდის 70 წლით, არ გინათ ეს ისე გადაანაწილოთ, რომ ძირითადად ავიღოთ ამ ცხოვრებიდან და ძირითადად ეს ყველაფერი, რასაც ვწავლობთ, არაფრით არ გამოგვადგება რო გარდავიცვლებით. არც ერთ სტომატოლოგს არ გამოადგება იქით რო გადავა ეს სპეციალობა. ეს აქ არის საჭირო. არც პედაგოგს არ გამოადგება, გინაც ქართული ლიტერატურის მასწავლებელი იყო და გინა არაფერი ჩვენი არ გამოგვადგება, არაფერი არ გამოგვადგება, იცით რატომ? აი აქ რასაც ვწავლობთ, აი ამ კანონების შესწავლა არის. სამყარო, მატერიალური სამყაროში კანონების სწავლა და ამ კანონების გამოყენება და საზოგადოებაში მოხმარებას ვაკეთებთ ჩვენ და ეს არის საზოგადოება. და ეს მატერიალური სამყარო რო ხრება, მე აქედან არაფერი არ მიმაქვს. აბა რა წავიღო აქედან? აი რატომ არის ძალიან ძირითადი განსაზღვრული მეტაფიზიკური წარმოდგენა. ფილოსოფიაში ეს ქონდა შესასწავლი პრობლემა. აი რა არის ძირითადი? რა ჩავებღაუჭო? აღმოჩინეს რომ ადამიანი კვდება და აი აქ რა აზრი რას აქვს? რა ვისწავლოთ? რა შევისწავლოთ ისე, რომ ერთია რო აქვს სწავლობ და აქ მადგება? მაგრამ ეხლა იქით კომპიუტერი აღარ იქნება, რომ კომპიუტერები მას აკვნათ და ჰაკერები ხარ დაგჭირდება, ხო? დამპროექტებლები აბსოლუტურად არავის არაფერი არ ჭირდება. ხატვა იქ ხარ დაგჭირდება. წიგნის კითხვა არ დაგჭირდება. იქ წიგნები არ არის. აბა რა გავაკეთოთ? რა ვისწავლოთ აქ? აი რატომ არის ხედავთ ბიბლიური წიგნი ღმერთის მერუა დაწერილი და აკვეთეთ, ეგ მოწოდება არ არის გაუთავებელი. ვთქვათ, იცით რა, ვისწავლოთ ისეთი რამ, რომელიც დაგვავიწყებს ჩვენს მოკვდაობას დედამიწაზე და საერთო წარმოდგენას არ მოგცემს უკვდავებას. აი ბიბლიაში არსად არ არის მოწოდება, რომ ჩვენ რაღაცა ოქროს მედლები ავიღოთ სკოლიდან. მითუმეტეს ჩვენთან იმდენი მასალა ამ ეპოქაში საქმელ რამას ვერ ვასწრებთ ჩვენ და გარკვეულ დარგში ვართ პრაფანები. ხო, ვერ ასწრებს ადამიანი, ხო, თუ მე მაგალითად ვარ ძლიერი რომელიმე საკითხში, ვთქვათ ხელოვნების ისტორიაში ან ფილოსოფიაში, ამ სხვა ადამიანი ამ დარგში არის პრაფანი. არაფერი არ იცის.
და მე უნდა მოყვე რაღაცეები. მოყოლაც კიდე იმდენი დრო უნდა მეტი რო შეიძლება არ გინდა მოყვე ეგვიპტიდან მოყოლებული, ამასაც ისტორია აქვს, ისეთ რამდენი 4000 წლიანი ისტორია ხელოვნების ისტორიას. აი ადამიანს რაც წავა ხელოვნებაც იწყება. თუ ბიბლიას დავესესხებით კაინიდან და მე თანდათან, ესე იგი ხელოვნების ისტორიის მასწავლებელი ზღვამასალა აქვს. მანდაც დიფერენცირებაა. გავიყოთ საუკუნეები, რენესანსი, შუა საუკუნეები, ახალი, უახლესი და მეორე ეპოქები. ყველაფერში ეგ არის. და ვინც ვთქვათ ძლიერია, ვთქვათ შუა საუკუნეების ფილოსოფიაში, ზოგადი ფილოსოფიის ისტორიაც, მაგრამ სპეციალიზაცია ამისი, ისე როგორც ექიმის, სტომატოლოგისა, არის შუა საუკუნეები. რომ წერობითაც არის ესე შუა, ესე იგი, რომელიღაცის შუა არის, რომელი ეპოქისა, ვთქვათ მე-6 საუკუნე, ახალი წელთაღრიცხვი და 1500-იანი წლები. ამ შუალეთს ეწოდება შუა საუკუნე. ეს ხო პირობითია და ირადად სისულელი არის ეს ტერმინი. მაგრამ პირობითი ეს დაყოფა, რო არ დავიბნათ. სად გაგონილა აზროვნების რაღაცა შუალედური მით წარმოდგენა. ეს პირობითი, ახალი, უახლესი. მერე მე-20 საუკუნე დაყოფილი 20-იანი წლები, 30-იანი წლები, 60-იანი წლები. უკვე არათუ ეპოქები დაიყო, უკვე დეკადებად დაიყო. ხო, ლიტერატურა 30-იანი წლების, მე-20 საუკუნის, 40-იანი წლების, 60-იანი წლების. ხო, გასხვავებებია. რატო ვლაპარაკობ ამას? ზღვა მასალა არის და სიცოცხლე ჩვენი ძალიან ლიმიტირებულია, შეზღუდულია. ვერაფერს ვერ ვსწავლობთ. მიდებულ მოდებულ ღობეყორეში ვართ და რასაც ვსწავლობთ, აბსოლუტურად არაფერი არ გვადგება. ძალიან ბევრი სწავლობს და არ ადგება, რა იცი, ელემენტარულად რაც ისწავლე, იმით ტანსაცმელსაც ვერ ყიდულობს. აი როგორი პლანეტაზე ვცხოვრობთ რა. და რა უბედურებაა, რომ ადამიანს უწევს ცხოვრება დედამიწაზე და წვალება, რომ სახლი კონდეს, ჩაიცვას და საჭმელი ჭამს. როგორ ფიქრობთ? დასაწყისში ადამიანი ამიტომ გაჩნდა, რომ იწვალოს? საწვალებლად თუ ვარ გაჩენილი, სიცოცხლის ფასი ეკარგება და მითუმეტეს ამწვალებას აქვს დასასრული რო აქვს ყიამეთში რო არ ვიცით ნებიწიე რა არის ეს არაყოფიერება. არავინ არ ვიცით. აი ამიტომ იყო ადამიანი რელიგიას შვებას რო ეძებდა. რელიგიის ისტორიაც დიფერენცირებულია. აი და აკვირდით სხვა რელიგიის ისტორიასაც იგივე სხვა მასალა აქვს როგორც ნებისმიერ. სამი მედიცინის ისტორია საიდან იწყება? ძველი ეგვიპტიდან. ეგვიპტელებსაც რაც შემოინახეს ბაბილონელები, მე არაბებიც ცნობილი არაბული მედიცინა. მე ბერძნულზე აღარაფერს ახალ მეცნიერებად რო იქცა უკვე. ზღვამასალა არის აქაც და მუდმივად ექიმი, მუდმივად გაფაციცებით უნდა უყურებდეს, აი განსაკუთრებით ფარმაკოლოგია უნდა ესმოდეს, წამლები რა შემოდის, როგორ შემოდის და სულ ლექსიკონები უნდა ქონდეს. რა გამოვიდა ხმარებიდან, ეხლა რა არის? აი სულ მუდმივი სწავლა აქვს რა. მუდმივი. ჩვენ ცხოვრება რა არის კაცო, 50 წელი აქტიური, ჰაჰა, ჩვენი გონება თანდათან იფიტება და გონება აქტივაციას ვეღარ ეწევა 60-70 წელი. ნელა მოდუნებულია რეაქციები, ყველაფერი, ახქმა, სმენა, ახქმა ყველანაირი მხედულობითი ყურის ყველანაირი ეს ნელა ქრება ეს შეუმჩნევლად. ისე შეუმჩნევლად გვაჩვევს. და მე ის დაუძლურებული ვარდ და აი ცდილობთ ვებ გაუჭებით ამ დედამიწას. რა მიგვაქვს? აი რა უნდა წავიღოთ? აი რა? შეხედვით ხო აბსურდულია დედამიწაზე ცხოვრება. მეცნიერული თვალსაჩინო ძალიან აბსურდულია. მითუმეტეს დღეს ვსწავლობთ, არაფერი არ ვიცით რა. უცოდინარი გამოდივართ და მე სხვაზე ვარ დამოკიდებული და რა გარანტია იმან არ მოგატყუოს რა, ვიცი, თავის სპეციალობაში ხეცია? როგენდობი? ადრე უნივერსალი იყო ასე თუ ისე ადამიანი, ხო? პლატონს არ დაჭირდებოდა სხვა ადამიანის ძებნა. მთელი რიგ საკითხებს, აი სადურგლო საკითხებიც ესმოდა. სოკრატეს, პლატონს, არისტოტელეს, ეს ენციკლოპედისტები იყვნენ გარკვეული გაგებით. ეს დროითხოვდა ამას. ხო, და ახლა კი ჩვენ ვერაფერს ვერ ახლა როგორ ვისწავლო ყველაფერი კაცო? ამის უნარიც მაქვს, რო? ამიტომ მე უნდა გენდო შენ. დურგალი ხარ, ვთქვათ, ექიმი ხარ, მასწავლებელი ხარ. ხო, მე ხوار დამჭდები და შევისწავლე ამებს. გენდობი მე შენ ამ საკითხში, რომ მორჩილად გისმენ ვთქვათ, ისტორიის კურსის წაყვანის დროს პედაგოგს ამა თუ იმ დარგში. ხო, ეს ფილოსოფია იქნება, ფსიქოლოგია თუ რაღაცა. რომ მე სამაგეროდ ჩემი დარგის წარმომადგენელი ვარ, ექიმი, ფსიქიატრი იქნება ეს თუ ქირურგი, გისმენ შენ ფილოსოფიის ისტორიკოს. ახლა რა არის სავალდებულო ყველასთვის? სავალდებულო არ არის ყველასთვის სამედიცინო განათლება. სავალდებულო არ არის ყველასთვის ფილოსოფიის როგორც დისციპლინის ცოდნა. მაგრამ რა არის ერთადერთი, რომელიც ყველასთვის სავალდებულოა დაბადებიდან სიკვდილამდე? სწორედ ეს რელიგიური წარმოდგენები.
და ყველა ადამიანი რელიგიურია და რელიგიური წარმოდგენებით არის სახელმწიფოები. სულ ყველა. რა თუნდაც ეგა. როგორ არა გაქიმედი ამ დედამიწაზე შენი სპეციალობისა? არა, ხვდებიან რომ ყველა ადამიანი კვდება. მოხედ აი დღეს 117 წელს ადამიანია იაპონიაში. 117 წელი, რავის ახლა ლაპარაკობ, შეიძლება გაპარჭიკებული იყოს, არ ვიცი ხო. ნებისმიერ დროს შეიძლება იგი გადავიდეს იმ ქვეყანად. რა არის 100 წელი რო? და რა მოასწრო ამან აშვე დარწმუნებული ყავთ რომ ბეღა იქნება ახლა 17 წელს კი არის, მაგრამ ვერ დამაჯერებთ იმას რომ ამას შესრუტული აქვს მთელი ამ წლის მანძილზე, მთელი საუკუნის გამოცდილება მეცნიერული, ლიტერატურული თუ რაც გაწვდა გონება ხომ? თუნდაც აზროვნების ისტორიაში. იქნება ერთი ჩვეულებრივი რა მუხასრო აქვს 5000 წელი და რაღაცა 5000 წელი. რა აზრი აქვს ასეთ ცხოვრებას? აი მაინც უნდა მოკვდა. ადამიანი უნდა განისაზღვროს რატომ მოვედი აქა. რა საზრისი მაქვს მე? როგორც ადამიანს და საითმედი არ. ვერც ერთი მეცნიერება და დისციპლინა ამაზე პასუხს ვერ გცემს. დრომ ეს ადამიანის დაწერილი და მეცნიერება და ადამიანური წარმოდგენები, მთელი ეს ლიტერატურა, ეს არის ამ სამყაროს შემეცნება, ხილული სამყაროს, რომელიც ჩვენ სირგული ვარ. ხო, და მასში მოთავსებული საცოცხლო ფორმები, სამ მცენარეები, ბოტანიკა რო სწავლობს, ცხოველები, ზოოლოგია რო სწავლობს, ადამიანები ანთროპოლოგიას რო სწავლობს და ასე შემდეგ. ესე იგი, ყველაფერი ხილული სამყაროს რაც ეხება, აი მას სწავლობ და იმდენი დაგროვდა, ამასაც ვერ ვასწრებთ. გვყვებით უცოდინარები. რატომ ვართ ესეთი ანაყები? რატო გონია რომ ყველაფერი ვიცით? თავი კი ძალიან ბევრმა არის. თავი ისთვის მოხვედი და სადმეტი ვართ. აი მგონას ორი შვილის დედა, იცოდა რისთვის მოვიდა? რა მოასწრო იმან? არაფერი, აბსოლუტურად. მოვიდა უცოდინარი, წავიდა უცოდინარი. და იმას ახლა მღვდლების დასწრება მიცვალებულზე რა სამოთხეში გასვლა თუ ესეთი ადვილია. არაფერი არ ვისწავლოთ. თავარია ღულები ყავს, შვიდათ მოგდათ, მღვდელი მოვიყვანოთ და მეას მოასხას რაღაცა და გაგვისტუმროს სათასაცფეველში. აი ესეთ გამარტივებული ხო? ეს არის რელიგია. ესეთი რელიგია არის შამანისტებისა და მთელი აფრიკული წარმოდგენები რელიგიაზე, სამხრეთ ამერიკისა. ევროპაში ესეთი წარმოდგენები რელიგიაზე აღარ არის, იმიტომ რომ ევროპაში დომინანტობს კათოლიციზმი, მართლმადიდებლობა, პროტესტანტიზმი. აზიაში არის და აფრიკაში სხვა დომებისა და კულტურული წარმოდგენები. ასევე მაქსიმცეშიდაც, აი ქართულ სივრცეშიც არ არის ახლა დომინანტი, მაგრამ რელიგია არის მართლმადიდებლობა. მხოლოდ ვიმეორებ, რელიგია. რელიგია თაქციე, სახელმწიფო რელიგია თიქცა, აი ეს მართლმადიდებლობა ხო ეს რაღაცა, რომელიც გაუგებარია ყველასთვის, არავინ არ იცის ეს რა არის. არავინ რევიზიას არ აკეთებს და უბრალოდ აი ხალხი ინსტინქტურად მიყვება დინებას რა, აზრებში სიარული, სანთლების დანთება და შინაგანად არავინ არაფიქსირებს იმას, რაც უდათ არის და არანაირი შვება არ აქვს. ეშინია თამის. აი ეს არის მისტიკა უკვე. ესე იგი სახეზე არის რელიგიური მისტიციზმი. იდუმალებით მოცული და ფაქტურად სახელმწიფო დონის ეზოთერიული რელიგია მართლმადიდებლობა. ну, გასაიდუმლებული, ეზოთერიული. და ქრისტიანო არ არის ეზოთერიზმი. მთლიანად ეგზოთერიულია, ყველასთვის საჩინო არის. სრულიად გამჭვირვალე არის ქრისტიანობა. თავად ქრისტე ასეთი. სულ მხედველობის არეში იყო. სულ აი ზედაპირზეტიპტებობდა თუ შეიძლება ეთქვას, არ იყო წყალქვეშ. ხომ? მეტაფორა როიხმარო. ყველა უყურებდა აბსოლუტურად მის ქმედებას, მის საუბარს და მას არ ჭირდებოდა ფარული კამერები და ჯუჩოკები. ველაფერს ლაპარაკობდა სახალხოდ, რასაც სახში ლაპარაკობდა, იმას ლაპარაკობდა გარეთ. რასაც სახში აკეთებდა, იმას აკეთებდა გარეთ. ხედავთ, ქრისტე თავად გამორიცხავს ეზოთერიულობას. ესე გასაიდუმლოებული რაღაც გარკვეული ჯგუფისთვის მოძღვრებას ქვია ეზოთერიზმი. და მთლიანად ეს იყო გარეთ გამოტანილი. რატომ ეწევა მართლმადიდებლობა ეზოთერიზაციას? რელიგიისა და სულ ყველაფერი დამალული არის. ხომ არის ესე? გარდა ცერემონიალებისა და შიგნით რა ხდება, არავინ არაფერი არ იცის. ხო, აი სინოდში ვის რას ირჩევენ, როგორ ირჩევენ, ვინ დიაკვანია, ვინ მღვდელია, ვინ ბერია, გაჩვენ არ იცის. რაღაცა გაუთქმელობის აღთქმაა დადებული და ვერ თქვა რაღაცა მაფიური წარმოდგენა არის. რაღა პითაგორას სკოლა და რაღა ეს. ამას ქრისტიანობას არაფერი კავშირი არ აქვს. და მოსახლეობა ხომ დააჯერეს, რომ ამ რელიგიით შენ იმის გამო რომ ცხოვრება არ ფთავაზობს კარგ რაღაცებს და გაჭირებას, საჭიროება რელიგიისა და აბატონო, გაჭირებას გადალახავ შენ
თუ რელიგიაში შემოხვალ და გარდაცვალების მერე ზეციერ საქართველოში ტყაპანს მოადენ მთელი ეშხებით, ხო? და აგერ შენი ახლობლებიც აქედან საფლავზეები და იქიდან შენ დახედავ როგორ დადიან საფლავზე. მართლმადებლობაში ხო არო ზეციდან გიყურებს ყველა. ზეციდან რატო გიყურებს საფლავზე ტიპი არ მოკდება სიცილით თუ მართლა გიყურებს. სადად ხართ ხალხო? მე ზეცაში ვარ და თქვენ კიდე იქ რო წარმოიდგინეთ რა. რომ ასეთი ფანტაზია რო ჩაფთოთ რა ზეციდან თქვენ უყურებდეთ თქვენი ახლობელი როგორ ტირის საფლავზე. ეს რა რელიგია არის ამიხსენით რა. მეტაფორაც არ ვარ რა. რანაირად აი ზეციდან გიყურებენ როგორ ვიქცევით ჩვენ. მე ზეციდან ისინი კარგად არიან ხო ზეცაში ესეა. ისინი კარგად არიან და უყურებენ ჩვენ ტანჯვას დედამიწაზე და გული არ გაუსვენ. რანაირად იქნება ნეტარი ადამიანი როცა ის უყურებს როგორ იტანჯება თავისიანი. თქვათ ოჯახის ბურჯი წავიდა და უყურებს ახლა როგორ იტანჯება თავის ცოლშვილი იქა. ხო არის სულელური რელიგია, მიუხედავად ამისა ხო ესეთი რწმენა აქვს ყველას. და კაცშვილი რევიზიას არ ახდენს. ამიტომ ვიძახე ცოდნა აი აქ რა ცოდნა გვაქვს ჯერ. ჯერ რამდენს ვისწავლეთ, რამდენს წავიკითხავთ, აი რამდენი წიგნი არის წასაკითხავ, სხვა მასალა არის და ბოლომდე ადამიანი დარჩება მაინც. ვერ გაიცნობი რა, მთელი რაღაც რამდენმა დაჭყაპნა ახლა 22 ტომი ვთქვათ თვითონ მე შენ გეტყვით არ წერენ. თითოეულ პიროვნებას აქვს ტომები, აი დაყრილი. რომლის საერთო მოცულობა იქნება დაახლოებით ესე 10-20000 გვერდი, თუ მეტი არა. 20000 გვერდი ახლა წელიწადში 365 დღეა. რა ინტენსივობით უნდა წაიკითხოთ, რომ 20 ტომი და 22 მასაკნათ რა დაანთავროთ ერთი დარქის. ხედავთ როგორ მდგომარეობაში ვართ და როგორ გვატყუებენ მეცნიერები ადამიანის პროგრესზე როგორ ველაპარაკებიან, რომ ჩვენ უფრო ჭკვიანი ადამიანები ვართ ახლა. ვიდრე იყო მათ თქვათ ისა გამოქვაბულში ოჯდა ხალხი ეგრე არციან აი თქვათ 2500 წელს უკანდელ ადამიანზე ჩვენ უფრო ჭკვიანები ვართ. იმათ ნაკლები ქონათ შესამეცნებელი და რაც იცოდნენ იცოდნენ და ჩვენ ამ ზღამას ვალაში რა ვიღოთ ნახევარზე მეტი მაკულატურა არის. გვიტენიან თავში ინფორმატიკის საუკუნე არის. ესე იგი წიგნი ინფორმაციაზე გაიცვალა და სულ ფაქტები და ინფორმაციებია. და მოკლა ამან აზროვნება. და მოაზროვნე ადამიანს რომ კლავ ძალიან ადვილი ეგი დააჯერო იმ ყალბი რელიგიური წარმოდგენით, რომელიც დედამიწაზე არის დღეს. აი შეცვლი და აღარ ვიკითხო არავის არ უნდა რა. ამიტომ რა უნდა წავიღოთ აქედან? რა არის მთავარი, რომელიც ასე დავიწყებული არის? და რო დევს ეს ციგნი სოფლიოში, ხარი საფთო წერილი ყველა ენაზე არის და დიდ ყურადღებას ამას აღარავინ აღარ აქცევს. ისე გაიტაცა მეცნიერული მიღწევებით, ფსევდო რა თქმა უნდა, მიღწევებით, აი ეს კაცობრიობა ამ მიღწევებმა და არ იქა როგორ არიან იცი? უჰ აღარ ისინი რა გააკეთონ. პრობლემა ვერ მოხსენეს. ადამიანი სწრაფად ბერდება, კვდება, ავადდება და ძალიან დაავადებული პლანეტაზე ვართ. აღარ ის ფაქტი, რომ ეს პანდემია ასე მოდეს ქვეყანას და შეაშინეს. მოდი ვთქვათ, რომ პანდემია ისეთ საშუალებას არ წარმოადგენს, როგორც ფსიქოლოგიური პანდემია. ესე იგი, არასწორი ინფორმაციით ადამიანები უფრო დააპანიკეს და თავად ეს ეპიდემია, აი ორი წლის განმავლობაში 2 მილიონი კაციც კი არ გაუყვანია იმ ქვეყანას. ეს არფელი არ არის რა, თუ სტატისტიკას მოხვით, რამდენი გადის ყოველდღიურად დედამიწიდან. 2 წლის განმავლობაში 2 მილიონი რა არის? არც არის მაგამდე მისული, მე მგონი, ხო? და ქვეყანებშიც კიდე ეს არაფერი იმას არ წარმოადგენს. და ესე იგი პანდემიის არ არის ისეთი დონით, რომ ეს იყოს კაცობრიობის გასაზრდელი საშუალება. ბიბლია არადასტურებს იმას, რომ დიადიურის ხანამდე იქნება რაღაც ისეთი რამე, რომ გაწყდება მოსახლეობა. არა, დიადიურის ხანამდე ყველაფერი მიდის პროგრესისკენ. აი დიადიურის ხანის დროს მართლა გაწყდება დედამიწის ნახევარზე მეტი. მესამედ. პირდაპირ წელია. არ ვიცით რამდენი იქნება მოსახლეობა. ჯერჯერობით არ დამდგარა ეგ პერიოდი და დღეს დღევანდელი მონაცემებით 7 მილიარდ 900 მილიონი არის თითქმის უკვე რო დავამრკვალო. ხო, ცოტაც და 8 მილიარდს მე უკაკუნებ სულ მალე. შეიძლება ერთ 2-3 წელი დაჭიდეს, მაგას არც კი. დავამრკვალოთ 8 მილიარდი ადამიანი. ახლა დიადიურის ხანის დროს რამდენი იქნება მოსახლეობა? არ ვიცით როდის დადგება, მაგრამ თუ ამ ტემპით წავიდა დემოგრაფია, სადღაც იქნება ესე 50 მილიარდი, ხო? ბოლო 10 წლის განმავლობაში 6 მილიარდით არის მომატებული, 6.5 მილიარდით არის მომატებული მოსახლეობა. ტემპი დაჩქარებულია, ომები გამორიცხულია, ომები არ იქნება. არ იქნება არავით არის მესამე მსოფლიო მეოთხე დიადიურის ხანამდე არანაირი ომები არ იქნება მასშტაბური. ომები მასშტაბური დასრულდა მეორე მსოფლიო ომი იყო ბოლო. მეორე მსოფლიოთან. მანამდეც იყო მსოფლიო ომები, მაგალითად, ხო ვისწავლეთ ბიბლიაში, თქვათ ეგვიპტე, ბაბილონი, რომი. შუა საუკუნეებშიდაც არაბები, საიდან სადმე ოსმალთა იმპერია იყო. არა, სულ ბოლოს იყო მსოფლიო ესე იგი 14-18 წლები და 51-45 წლები და დამთავრდა.
ესე იგი 45 წელს მერე მსოფლიოში არ ყოფილა გლობალური ომი. მთელი რომ მსოფლიო რომ მონაწილეობას იღებს და იხოცება ხალხი. არა, კერები არის ბიზნეს ომები წავიდა. დემოკრატიული ღირებულებებისათვის მიახმარებენ სამხედრო რაღაცებს და ჩამოაგდებენ მთავრობას თავისას დააყენებენ და ეს არის რაღაცა მაქსიმუმ გაიწელოს 2 3 4 წელი ისე რა. თან გამოიყვანონ ხალხი, თან ქვეყანაში წაიყვანონ და ეგ ამით გამოაცალონ ეს დასაყვნენ და მთავრობა რომელიც ოპოზიციონერია ისე ბრძვის დიქტატურას ჩამოაგდებენ იმას და მეორე ყველაფერი დაწყნარდება და ხალხს გადაყრეს ისევ შეყარიან ვისაც უნდა დაბრუნება. ეს ომები არ არის, ეს პოლიტიკური და ღირებულებების ომი არის. ეს არ არის ომები, დაპყრობითი ომები, მოსახლეობის გაწყვეტა, გადასახლება, რაც ხდებოდა ძველი ისტორიის მანძილზე, თუნდაც ბიბლიაში რო ვისწავლეთ აი ირემიას დროს როგორ დაინგრა ერთი სახელმწიფო, გაიყო რა, განადგურდა ერთი მხარე, განადგურდა მეორე მხარე, სულ დაქუცმაცა და მერე შეკოწიწებული 70 წლის მერე 50000 კაცით ბრუნდება უკან და დაანგრეულ ქვეყანას აშენებს, ხო? დღევანდელ პერიოდში ესეთი რამები გამორიცხულია. დიადი ორის ხანამდე გამორიცხულია, ან პანდემია იყოს ისე რომ დაალაგოს ხალხი, ასე ბუხანკაპურებივით, ან კიდე ისეთი ომი იყოს რომ გაწყდოს დედამიწა. ბიბლია ამას არ იძახის. ყველაფერი მიდის იქითკენ რომ ნელელა ნელელა უფრო გაიზარდოს ოპტიმიストური რწმენა კაცობრიობის ნათელი მომავლისაკენ. დემოკრატიის აი ეს კურსი აღებული და ფაქტურად ევროპამ ეს საზღვრები გაარღვე, გადმოვიდა ამ კონტინენტზე, დაიწყო დაბლა ჩასვლა, გააფართოვა აზიისკენ, კერები იქაც აქვს და აი ამის გაფართოება იწყება. შევიდა აფრიკისკენ, სადღა არის აფრიკაში ზანგების შევიწროება? აფრიკის კონტინენტზე ყველა მთავრობა ზანგია. იქ აღარ არის ან პორტუგალია იყოს კოლონიზატორი, ან ფრანგი, ან რომელიმე ბრიტანელი. მან უფრო ესენი იყვნენ, ბრიტანელები, ფრანგები, პორტუგალები, ამერიკელები ისე არ იყვნენ მაგ კონტინენტზე. მორჩა, დამთავრდა, დეკოლონიზაცია მოხდა, ყველა გავიდა, დატოვეს ადგილები, ახნოები, ზანგი ახნოები და ტყავსაძრობენ. როგორც საბჭოთა კავშირის 15-ე რესპუბლიკა გავიდა ცალკე და მიხედა თქვენ თავს. ახეთ როგორი სიყალბე არის დემოკრატიისა და ჰუმანიზმისა და პროგრესის სახეზია. ეს პროგრესის წმენა შევიდა ქართველ გამოთაყვანებულ მოლიბერალდო და ლიბერასტები რო არიან და აუ ევროპაში ეს არის და დემოკრატია არ არის და დემოკრატია არ არის ბიძინა და დემოკრატია არ არის უცნაო და ჩვენა ვარ დემოკრატია. აი ესეთი ილუზია სულელგან. აქ უკვე დემოკრატია როგორ არის? დემოკრატიაზე არც ლაპარაკობენ ამერიკაში. ამაზე ლაპარაკი არ შეიძლება, იმიტომ რომ თავითვე დემოკრატია. აქ არაკრიტიკებენ, რომ დემოკრატია არ არის. ანუ და ამერიკაში კრიტიკა არ ამინდეს არადემოკრატიული თვალსაზრისით. აქ ამინდეს ახალი ილუზია არის მუქთა ცხოვრება. ამერიკა ისე გავიდა კომუნიზმში, რომ აგერ მოვიდა დაბარჯული ბაიდენი და ეხლა სულ უფასო სკოლები, უფასო სამედიცინო მომსახურება, ყველა შემოვიდა საქა და ეძრა მექსიკიდან, მაგრამ არაკნები აციოკეს წავიდა დალასის შტატში, ტეხასის შტატი არის დალასი. შეესია ეს ხალხი და უკვე ბანდიტიზმი წავიდა, იმიტომ რომ მოაწყდნენ იქიდან ხალხი მოდიან. ეს ვერ შეეკავებს. მე ყალბია იმის წარმოდგენა, რომ არჩევნების გულისთვის აკეთებ. ხო არის ესეთი ტრაფარეტული ის არის, რომ ხალხი იმიტომ ჭირდება კანადას არჩევნებს, არ დაიჯეროთ ეგა. ეს არის სისულელე. არჩევნებისთვის რომ ჭირდებოდეს თქვა ხალხი ადამიანებს, ჯერეთი რაიც ადამიანებმა ვინ ავირჩიოთ? მე ვინ შემოდის აქ? 3 წლის განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში ამერიკის მოქალაქე ვერ გახდები და რა ხმა უნდა მოგცე? ამიტომ ხო არის ესეთი რამე, რომ იმიტომ შემოყავთ თუ არჩევნებისთვის უნდა ბაიდენს. ცალფეხი სამარეშია ხამყაც. ეს 4 წელით იქნება და ან მიაღწევს იქამდე ან არა. და მე რა ვიცი, ახლა გუშინდელი მექსიკელი შემოსული 10 წელი ნაღდათ მოგალახი ვერ გახდება, 7-10 წელი. ასე რომ ეხო ტყუილი არის. აი ესეთი ყალბი განცხადებები, რომ ხალხი იმიტომ შემოყავთ არჩევნებისთვის უნდა და სააკაშვილმაც იმიტომ შემოიყვანა თურქები რომ არჩევნები. მე უშველა იმ 40000-მა თურქმა სააკაშვილს. ხო გამტყუნდა, გახსოვთ ლაპარაკობდნენ სააკაშვილზეც, იმიტომ შემოიყვანა და მოქალაქეებად გახადა თურქებიო. არცაც არ მეუცია ხმა მაგისტვის თუ დამიჯერებთ. ოცნება ხო იყო. 40000 თურქი იდგა იქ მიტინგზე? მოქალაქეები ხო არა? მე არცეთ თურქი არ მინახია. სულ ფეხებზე კიდე, ახლა მანდ ვის მიცემენ ხმას? სულ ფეხებზე კიდეა. და მითუმეტეს, ყველა შემოსული ხალხი, ვინც მოქალაქეებია, აძლევენ მოქმედ თავრობას ხმას ავტომატურად. ავტომატურად, ინერტულად. სულ ფეხებზე კიდე თუ ინიქნება. შენ იქნება თავრობა, შენ მოქცემ. ეს იქნება. მე აქ დინამიკა არის, ახლა ბაიდენი სულ კი არ იქნება. ბაიდენი უკვე არჩეულია. ასე რომ შემოსული მექსიკელები ბაიდენს რატომ იცემენ ხმას? ეს აღარ იქნება. და ესეთი ტყუილებიც ხო არის? სააკაშვილსაც დაესხნენ თავზე 40000 თურქი, იმიტომ შემოყავს მოქალაქე რომ დაიყოს ისა. თურქი მან დარი და სააკაშვილი მან დარ არის. ამას საქართველოს მანგალიც. ეს პანდემია არის და
ა ბატონო, შემოიტანეს ესეთი რამე, რომ თითქოს ეს ისეთი ჭირი არის, რომ ბუღანკა პურებივი დაალაგებს სოფლიოს. რაღაცა უყურებთ, არამედ არ მოკლა. აი ამდენი ხანია თვალყურსა და კორპუსი 16 სართულიანი კორპუსია, სამი ფრთი უზარმაზ არის. დაახლოებით იქნება 150-ზე მეტი ოჯახი. სართულზე არის 12. 16-ზე გაამრავლეთ 12 და მიიღებთ იმას. აი უხეშად თქვი. აი აქ არავინ მე არ მინახია, ან გაესვენებინოთ. სასწრაფოები მორბოდეს და ვინმეს მიასვენებდნენ. ეს რო სხვაგან იყოს, აი ამ კორპუსის მაგალითზე აქ ამ ორი წლის განმავლობაში ავად არავინ არ გამხთარა ისე, რომ არიქა მოკვდა და გავასვენეთ. და ვინ ხდება ავად, ვერ გავიგე რა. საიდან ხდება ეს ტესტირება ამდენ და ამდენი კოვიდიანების? რა, სიცხიანი ადამიანების მოინათლა ამით? ერთი პერიოდი ხო სულ ყველა კოვიდიანებად გამოაცხადეს. მერე ცოტა შეარბილეს. ეხლა ყოველ დღე იდება ტესტი საქართველოში. აი ყოველ დღე ტესტირება როგორ ხდება მანდა რა? დავიჯერე ესეთი გამართულია ქვეყანა, რომ ზუსტი ციფრები არის, რომ ერყოს 500, 200, 300 და მერე სიკვდილიანობა დავიდა ორ კაცზე თუ სამ კაცზე. იდე არის ერთი უხერხულობა და რბილად არის ნათქვამი, აი გაუგებრობა. თუ გაუგებრობა ეს. ჩაკეტილია ქვეყნები და რატო ვრცელდება პანდემია ჩაკეტილში? შეზღუდულია ყველაფერი. პირბადით დადის მთელი მოსახლეობა. და ესე იგი პირბადი არ შველის, ჩაკეტვა არ შველის. მაშინ გახსენი რა ეს არა და ვისაც შეეყაროს, შეეყაროს, თუ შეეყრება. რაღაც ეჭვმება მე. ესე იგი ორი წელი ხო ჩაკეტილია ქვეყნები. ლოკდაუნები რო გამოგვიცხადეს და აი ამ ჩაკეტილ ქვეყნებში და ქალაქებში შეზღუდულში რატო ვრცელდება ეგა და სახშიდაც რო ააფარე ხალხ სამ-სამი ეს პირბადე. რატო ვრცელდება მე ვეღარ გავიგე. აი რა ავრცელებს ამას, ვინ ავრცელებს? აღარ დავდივართ ქუჩაში. გადაჭედილი არ არის ავტობუსები. არ არის დისტანციები ქუჩაში, არავინ არ არის. არ ვეკარებით ერთმანეთს. აღარ არის პროშტა პრუშტი. რატო არის მაშინ გავრცელება? თუ ეს ადამიანი ავრცელებს, ადამიანი ადამიანებს უფრთხის სამშახულში აღარ არიან. რესტორნები დაკეტილია, მაღაზიები დაიკეტა. ონლაინზე არის თითქმის ყველაფერი. გამაგებინეთ როგორ ავრცელდება ეგა. რას გვაშინებენ და რატო გვაიძულებენ ამას, რომ ფსიქიკურად ვიდეთ იმ დონეზე და აბა სიხარულით უკვე სულ მოუთქმნათ აცრებზე დათანხმდე, რომელიც არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ 100%-იანი ეს ხო წამალი არ არის. ეს აცრა წამალი კი არ არის. ეს არის დავა. მიტრიდატე იცით მსოფლიო ისტორიაში მეფე მიტრიდატე. ის ანტიდოტებს თვითონ იღებდა როგორც ბუნებრივს. ისეთ რაღაცებს იღებდა, რომ გესლიანი გველს რო ეკმინა, იმუნიტეტი ქონდა გამომუშავებული, არაფერი არ მოუვიდოდა. ამიტომ ეს ვაქცინები წამალი კი არ არის მოსარჩენი. ეს არის დასაავადებელი. ხელოვნურად პატარა დოზით რომ გამოგიმუშავდეს იმუნიტეტი, თუ შეგხვდება დიდი, რომ ვინაიდან პატარა გადასალახავ, ეს ბრძოლას დაიწყებს და იმას დაამარცხებს. ხოლო მითხარ იქნებ არ შეგხვდეს ესა კაცო. და რატო დაავადდეს ის გოგონა და მოკლეს? ფაქტურად წამალი რო შევიდა, ეს გოგონა მოწამლეს. წარმოიდგინეთ. ხო შეიძლება ამ გოგონას ეგ არ შეხვედროდა, თუ შეხვდებოდა იმას გადაიტანდა. იმიტომ რომ ის ქიმია ხომ არ არის, რაღაცა არ ვიცით რა არის, ჯერერთი არ გვითხრეს რა შედგენილობის არის, ვინის ვინ გამოუშვა, საიდან გამოუშვა, ლაბორატორიაში შემუშავებულია, ბუნებრივია, ამ ცოდვადაცემული მასში არაფერი არ გამიკვირდა, იმდენი ბაქტერიები და ეს არის. აი ესეც არავინ არ გვითხრა. რანაირი ვირუსი არის? და თუ ეს ვირუსი ხელოვნურია, უფრო საშინელი მდგომარეობაში ვარ და რატომ? ხელოვნური ვირუსი ვინც გააკეთა, მას ანტიდოტი აქვს თავი ანტიკარკვეული კლასისთვის და ჯოქს ფულს ამოიღებენ ამ აცრებიდან. თან ისეთი რამე მოიგონეს, არ მოკლავს მასიურად ხალხს, შევაშინებთ და ფულს გავაკეთებთ. და საღი აზრი ხო აქეთკენ იხრება? აი ამიტომ არ როგორ ხალხს ყელში ამოვიდა, რომ აი ტორონტოში ხო იყო ახლა გამოსვლებით. ნახეთ რა დღეში იყო ხალხი. არავის პირბადე არ ეკეთა. მოვიდა რა ხალხს ყელში ესა უკვე. დააჯინე სახში და აი უძახე ორი წელი პირბადე და პირბადე და არ არის ეს სიცოცხლე, აღარ არის ეს უკვე რა. და საერთოდ არ არის სწორი, როცა ქვეყანას რაღაცა რწმენაზე პრეტენზია აქვს და ასეთი მდგომარეობაში ვარ. მე თვითონ საქართველოს. ყოველი მეორე მღვდელია თითქმის უკვე. რა, მთელი საქართველოს სამღვდელოება უკვე. და რა ოჯახებიანად და დედაწულიან მამაწულიან დაძრებში და დაწრწიან და მე ვეღარ გავიგე, აი ეს რაჯანდება არის? და მითუმეტეს საქართველოსში. და რასაც უდავია ხო ის გოგონას, ახალგაზრდა ქმარი ყავდა და თვითონაც ახალგაზრდა და ბავშვების უპატარები ეტყობა ადრე გათხოვილა და საწყალი და მოკლეს რა ქალი რა. როგორი ის არის, არც პატრონი გვერდზე არ ყავდა, თვითონაც ხო გრამიტვინი არა ქონდა. რატო უნდა გამიკეთოს რომ მე ჯანმრთელი ვარ? აი დასვით რა გითხარ, რატო უნდა ავიცრა როცა მე ჯანმრთელი ვარ? პრევენციული ზომა ამის შეიძლება, აი რატო მიცრი და ფაქტორი ჩვენ შემოყავს ჩემს ხელში საწამლავი. ეს არ არის წამალი, ვიტამინი.
ეს არ არის ვიტამინი, ეს არ არის თუნდაც სუფთა მორფი, რომ გამიკეთე და ტკბილა თუ არ. მორფი ხო არ აკლავს ადამიანს თუ ძალიან დიდ დოზაში უშხაპუნეთ. სუფთა მორფი ეს მაგალითად ძამალიც არის, ხო? გარკვეული გაგებით. დაღლილობას ახსენებს. გემრიელათა ხარ, რა დაფრინავ თითქოს. ეს არის რაღაცა საწამლავი. ესე იგი, აცრა არის საწამლავი, უნდა შეგიყვანო მე შენ ცოტა და გამოგიმუშავდეს ორგანიზმი. იმუნიტეტს გააძლიერებს ეს წამალი პატარა და რო შეგხვდება, მე არ ვიცი რა დოზით შეგხვდება. მე პატარა დოზით შემოუშვი და პატარა დოზით დაგაავადე მე შენ და უკვე შენ დაავადებული ხარ. თუ მართლაც ესეა, მაშინ სრულად უმართებულოა აცრა იმ ხალხზე, ვინც ბიუნებრივად ეს გადაიტანა. და არ არის სწორე, რომ კიდე შეგხვდება. ესე ჩვეულებრივი გრიპებიც არის ყოველწლიური. და ხალხი თავისი ნებით იცრის. რატო არ იყო მაშინ დაძალება? იმათ რატო არ აძალებდნენ? ეხლა რატო ხდება დაძალება? სად არის სოფლიო ქრისტიანი თეოლოგები, ევანგელისტები, რომ ახსნან, რომ დიადიურვის ხანას წინ არ უსწრებს ესეთი კატასტროფები, კაცო? ეს დიადიურვის ხანა რო იყოს, ეხლა აშკარად მიხვდებით, რომ მართლა ესეთი რამე უყურა. არ არის ეს? სად არიან თეოლოგი, ევანგელისტები, ბიბლიისტები, აპოლოგეტები? რატომ არიან აკოფებში და დეფექტიან ხალხს ალაპარაკებენ და ალაპარაკებენ სულ ათეისტებს? ჩვენთვის მაგალითად სამედიცინო მსოფლიო პერსონალი 100% თუ არა 99% ათეისტები არიან. აი მას რატომ მოусმინო მე? რატომ მე ახლა რა ჩემზე მეტი წიგნი აქვს წაკითხული თუ რა ახლა? მედიკოსი თუ ისა რაღაცა ზებუნებრივი ნიჭით არ არის დაჯილდოებული განსაკუთრებით ქირურგები. ის ყველაფერი არის წიგნიერი. და ვინც პრაქტიკოსი მედიკოსია, ეს ხელებია და ნიჭი არის, ხო? თუნდაც ქირურგი, თუნდაც სტომატოლოგი, რო გაჭი, ეს სხვა რამეა. მე თერაპევტები ვლაპარაკი და მით უმეტეს თეორიული ისენი. იმათ ხო წიგნები აქვს თავში. ჩვენ დებილები ვართ ახლა იმ წიგნებს მე ვერ წავიკითხავ. და ამ წიგნებს რო მიყვევი შენ, გესმის ადამიანი რა არის? რომელიც არის ცი ბიბლია. ამიტომ რატო დაუჯერო მე ტიკარაძეს? ის ქირურგიც არ არის. არაფერი არ იცი. გუძელი სად არის? საინტერესოა გითხრას მაინც რა. ამიტომ ეს ტიკარაძესნაირი ხალხი რო უკვე ზის და გამყრელიძესნაირი და ბოდიალობენ ზოგმა წიგნიდან ამოიკითხა რაღაცეები, კომპიუტერში რაღაცას აიკითხავენ, გადმოთარგმნიან ინგლისურიდან და იმას გვიყვებიან. ეს ცოდნად ჩაითვლება. და ეს არის სწორი და ამიტომ AstraZeneca არის თუ რაღა ჯანდაბა, ეს მაგარი პრეპარატია. ხო და გაიკეთე შენ, რა პროვინგეუნება არ გაიკეთო. ის არის გიტეხია. მე რატომ იკეთებ ამას? ამიტომ რა სიბდის მონგოლელია, როცა ასეთ სისულელეს შეეწირა, ერთი ახალგაზრდა გოგონა ორი შვილი დატყვა. ეს ხო ჯამთელი ქალი იყო, ყველანაირად ჯამთელი იყო კაცო, ხო 27 წლის ქალი. არაფერი არ ჭირდა ამას, არც გრიპი ქონდა, არც არაფერი არ ქონია არასოდეს. აი იმას ხო გადახედავდნენ სამედიცინო ისტორიას და ისე არ გაუკეთებდნენ. ხო, თუ რაიმე პრობლემა აქვს, არ იკეთებენ იმ წუთში სიცხე თუ გაქვს ან უფრო მეტი ავად რო ხარ არ გაიკეთებენ. ესე იგი, კოვიდიანებს კი არ უკეთებენ მაგას. ჯამთელ ადამიანებს რა ხო? ჯერ ისედაც დაავადებულია ხალხი და კიდე დამატებით მაავადებ ამ ხელოვნური რაღაცეებით. აი რამდენი სისულელეებია რა. ვინც ბიბლია იცის და განათლებული არის სამყაროს აი ამ ბიბლიურ გაგებაში, როგორც ბიბლია გვთავაზობს ამას, იმას ვერ დაარწმუნებთ, რომ რაც ხდება ახლა ეს, ეს არის სწორედ დიადიურის ხანის პერიოდი. არა. დიადიურის ხანამდე ყველაფერი მიდის პროგრესისკენ, ფსევდო პროგრესი. არანაირი კატაკლიზმები, მსოფლიო კატაკლიზმები არ იქნება. არ იქნება მე-3 მსოფლიო მეგარი ტყუილი. არ იქნება გლობალური წარღვნები და გლობალური რაღაცა დაქცევები. არც გლობალური მიწისძვრები. იქნება ადგილ-ადგილ ნიშნები. არც თბილისი დაემხობა თავიდან ბოლომდე ზოგ-ზოგიერთ მისტიკოს სექტანს როგორია ესე. არც თბილისი დაექცევა, ეგ თუ მოხდება დიადიურის ხანის შემდეგ. და თბილისად შეეხება. მაგრამ მანამდე არაფერი არ მოხდება გარდა იმისა, ვიღაცამ თას რაღაცა მოწყდა. ხო და მერე გამოდი, ნუ იცხოვრებ იქა. შეარჩიე რა ადგილი. მაგრამ გლობალური ის რომ 1.800.000 ქართველი გაწყდეს თბილისში, ვერაფრით ვერ დამაჯერებს ამას. იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგება ბიბლიურ წარმოდგენას სამყაროზე და დიადიურის ხანამდე როგორ არის დაწერილი. რა მოხდება? ჩვენ კი ამას ვიზიარებთ. დიადიურის ხანას წინ უსწრებს პროგრესი, გაერთიანება, გლობალიზაცია და გლობალიზაციის გარკვეული მოსამზადებელი ის არის აი ეს რაც ხდება ახლა. არ შეიძლება ჩაკეტვები, ბიბლია უარყოფს ჩაკეტვას. ხო არის შეზღუდვები ახლა. აი ამას რაღაცა როლი აქვს და აი ეს ასრულებს ეს სამუშაოა მოსამზადებელი იმისა რაც ხდება დიადიურის ხანის წინადადგომა პირველი 3 წელიწადი. პირველი 3 წელიწადი ნახევარი. ასე რომ ეს დროებითი მოვლენაა და ისე უნდა გაიხსნას ყველაფერი. ეს ამოიღებენ ამ ფულს,
დანახარჯი რაც იყო სულ ყველაფერი, არ ვიცი რამდენ წელიწადში მოხდება, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში და უცებ გვეტყვიან აღარ არის ესო. დამთავრდება. მე ადრესავთ თქვენ გუშინ და გუშინ წერენ და იგივეს გავიმეორებ. მანამდე კი ხლა ამ ვიგინდარების ხელში ვართ და ჩაიდო რა ფულები მან და რა შემოაგდეს ეს სისულელე. რა მაგარი ფულის გასაკეთებელია, იცით ხო ხნუ ეგა? მე რა ყველას კი არაკეთებინებენ ამ ფულს. აი ვინც არის რა ეს მილიარდელები რომ დაგვისკუპეს. აი მაგათ ხო სულ იმაზე ფიქრობენ. აი ბიზნესმენი კი არ ჩერდება, ბიზნესი არ ჩერდება. არ ჩერდება 1 მილიარდი 1 მილიარდზე. 1 მილიარდი გაქვს 2 გიდა, 2 გაქვს 3. სულ მიდის ესა. და გადახედეთ ახლა ეს აცხადებენ 100 მილიარდი, 60 მილიარდი, მილიონები. დაუბედურება ესა, მილიონი წელი ხوار ცხოვრობა რა. აი ეს რა არის? ერთგვარი სპორტული შეჯიბრება სავით იქცე ესეც. ასე რომ არანაირად არ დაიჯეროთ, რომ ან გლობალურია რამე. ახლა ელემენტარულად რომ ეს სამუშაოები ჩაეტარებინათ ამ გოგოს იმაში, ის ხო ამ აცრებს არ გაიკეთებდა. რატო ხო, რატო დაიეღოთ თავი? აი რატო? არ მესმის რა, რა გეშინია? მე დერა ღმერთს რა. დავატები ეს ბუნებ რაღაც ისეთი იქნება ღმერთი და ასე ხელონურად რომ ახლა მე შენ ცთა ჩავატარო და ეს საწამლავი შემოგიტან. აცრა არის საწამლავი. მოდი პირდაპირ დავარქან. აი ეს აცრები არის მოწამლა. პატარა დოზით ადამიანებს წამლავენ. ჩქარა უნდა ეს ფული გააკეთონ. იმიტომ რომ შემოაგდეს ეს ვირუსი. რა თქმა უნდა, წამლებიც უნდა მოეყოლებინათ ამისთვის, რომ ეს ფული უნდა ამოვიღოთ, ხო, სახელმწიფოების იმიტომ და მოსახლეობიდან ეს ტაქსაციები და სამედიცინო იმას დაზღვევას ხო ყველა იღებს. იქიდან ჩამოჭრიან ამას. სხვა გადაქვეყნებს სხვა კუთხიდან ამოუღებენ, კომბოსტოს გაგიძვირებენ. და აი ეს ფული სად მიედინება, ეგ მაინტერესებს. ეხლა რო დააკავეს ეს ხალხი და ონობით ამ სითხეს იღებენ, რაზე ამზადებენ, არ ვიცით. საიდან არ გინდათ, ავცრად დაახლოებით მოსახლეობის, აი თქვათ 2-3 მილიარდი. აი რამდენია საჭირო ფლაკონები 2 მილიარდი მოსახლეობა რო ავცრათ, თან ორჯერად და სამჯერ. საიდან მზადდება ეგათა? საიდან იღებენ ამ მასალას? მე ეს უფრო მაინტერესებს. სად მზადდება ეს ლაბორატორიებში? რა ჯდება ეს და რა ნივთიერება ეგეც? ხო. და არაფერი აქ კეთილდღეობა მე ვერ ხედავ ადამიანის აი თვალსახედვიდან. ეს არის სუფთა ბიზნესი, სამედიცინო ბიზნესი მსოფლიო, რომლებიც იმ წევრებს, ვინც არის გაერთიანებული, მაგარ ფულს აკეთებენ. და ამას მოსახლეობა ეწირება ძალიან მცირე დოზით. თუმცა კატასტროფა რომ მოხდეს მასშტაბური, აი ეს არაფრით განგაში იქნება. და 10 კაცში, 100 კაცში ერთს რაღაცა შოკი მოუვიდა, ანაფილაქსიური შოკი, ეს არაფერი არ არის. იმიტომ რომ გიტყვენ რა მოხდა მე 10 კაცში ერთი. მე მათში ერთი მე რომ ვიყო 8 მილიარდში ერთი. არ მინდა რა, ხო შეიძლება მე ვიყო ისა. ამიტომ რატო უნდა რა შეღავათი ეს? ეს რაღაცა არეული და რეშკა არის, იცი? ვინ მოკდება და ვინა. ესე იგი, ვარაუდი არის რომ იმ თავითვე ვიღაცას ეგ მოუვა. არის ძახიან რომ 100%-იანი უნებელია აცრა. ამას არ ძახიან. მაგრამ გვამშვიდებენ რომ მილიონში თუ რაღაცაში რამოდენიმე შემთხვევა იქნება. რა შეღავათია, იქნება მოყვე მაგ იმაში და ამიტომ დამალებე თავი და დაუშვი აცრნება ყოფლობით. ვისაც უნდა თვითონ მოაწეროს ხელი თავის ნაჩენს. არ მინდა რა ეს დაავადება, რატო უნდა დაავადდე? კიდევ ვიმეორებ, ეს წამალი არ არის ვაქცინა, ეს არის საწამლავი. რატო ვიწამლებით? გვაგუებენ იმას, ანტისხეულების გამომშვება. ვაქცინა ეგ არის, სხვა არაფერი არ არის. აი ეს გოგო მოკლა ამ წამალმა. ეხლა გაპრავება იმისა, წამალი ესე არ არის. მისმა ორგანიზმმა ეს წამალი არ მიიღო. ეხლა კითხვა იმისა, რომ ამას რო შეხვედროდა, ეგ და მოკდებოდა, ეგ არავინ არის. ან მოკდებოდა და ან არა, რო შეხვედროდა. ან შეხვდებოდა და ან არა. ახალი შეხელონურად შეუყვანე ესა. ჩვენ ისეთი ორგანიზმი შექმნა ღმერთმა, რომ სულ დაცვითი მექანიზმები გვაქვს ძალიან ბევრი. იმუნიტეტი აბა რა არის? შენ ვინ მოგცა? რა შეხედულება? აი, რა მსოფხედელობით იხილავ ადამიანს რა? რა თქმა უნდა ათეისტურად. ადამიანი ინდივიდია. ამიტომ აცრა არ უნდა ჩავატაროთ, თუ ეს აუცილებელი არ არის. არ მინდა რა ეს აცრები გაცრო. ვაცალოთ რა ღმერთს, ვაცალოთ. მითუმეტეს გადამდები არაფერი არ. დაავადდეს, გადაედოს, რა პრობლემაა? მორწმუნე თუ ვართ, ღმერთი მიხედავს და როცა ეხლა წამალია, წამალი მივიღოთ. ვიტამინი მივიღოთ. წამალის რო არ ყოფ არ შეიძლება. წამალი არის ავადმყოფობის გამანეიტრალებელი საშუალება, მაგრამ ჯანმრთელკაც რო ცრი და საწამლავი შეგოქ, ეგ წამალია? ეს საწამლავია. დაავადება ხელონურად. იმიტომ რომ ეს პანდემია არის და ვირუსის მოსაკლავი წამალი არ არსებობს. ვირუსი ებრძვის ორგანიზმი იმუნიტეტით და შესაბამისად პატარა დოზით რო შენ აქცრი, ეს არის დაცვითი მექანიზმი ვირუსთან საბრძოლველი, თორემ ისა ყველა ვარიანტში ვირუსი იქნება და რო შეხვდება ადვილად გადაიტან. მაგრამ ძალიან ბევრს აცრის შემდეგ შეხვდება ვირუსი და გააპარჭიკებს ფეხებს.
აგარ ხო ეცრება ყველა მსოფლიო. მერე მაგას კი არ დადებენ მაგის მონაცემებს. იტყვიან ამან მოკლა და გაქრება. აღარ იქნება ინფორმაცია აი ამ COVID-19-ზე და 21-ზე. როგორც არანაირი ინფორმაცია არ არის იმუნოდეფიციტურ სინდრომზე, შიტსი რო ქვია. არის ამაზე ინფორმაცია. გახსოვთ რა ამბავი იყო? ერთჯერად ისინი რო შემოიტანეს და кайფული გააკეთა ვიღაცა მაგით. მაშინაც ხო ესე მოხდა. ისე გარდა ამისა, ისეც უნდა ყოფილიყო ერთჯერად. ან ფარშავდნენ ნემსებს, ბიზნესი გააკეთა მაგ ერთჯერადებზე, ფაბრიკამ გააკეთა. მაშინაც ხო მაგარი ფული შეიტყაპუნეს. გაავრცელებენ დაავადებას და მერე ამას ებრძვიან და გვაშინებენ. ეს დაავადება ხო ხელოვნურად ავრცელებს ადამიანები, რაღაცა ჯგუფი. ცდებს ატარებენ. აბა, ისეთ პროპაგანდას რო გაუშვებ, ჰომოსექსუალიზმი რო სწორია, ეს დაავადება წარმოშობს ჰომოსექსუალიზმი? შიტი აბა, საიდან მოვიდა? ეს ხომ არასწორი სექსუალური ცხოვრების გამო იყო ესა. არეული, დარეული, არაჰიგიენური. ადამიანები არ არის ცხოველი, ეს ჰიგიენას ექვემდებარება. ეს ხომ გაახსენეს ეგა და შიტი სწორედ როდის იფეთქა? 60-იანი წლებში რო სექსუალურმა რევოლუციამ აიღო მთელი ევროპა. აი მაგას მოყვათ შიტი. მერე წავიდა ეს პანიკა. პანიკის შედეგად იმ წუთში გადაეწყვნენ ჯერად ისინი შეიტყაპუნეს და აი მაგარი ფული გაკეთდა და მერე დამთავრდა ეგ. შიტი ვითომ აღარ არის. აღარ არის შიტი. აღარ აკლავს ადამიანებს, აღარ ყდებიან არავინ. საშინელებაა ხო? ეს ისეთი ვირუსია, რომ იმუნოდეფიციტური. იმუნიტეტი აღარა გაქვს. აი ესეთი ხალხი რამდენი იქნება, როცა იმუნიტეტი აღარა გაქვს შენ? ისე რომ დადიხარ, ცხოვრობ და შეხვდება რამე და დაავადება გაგაგორებს. ახლა როცა კაც იმუნიტეტი აღარა აქვს და აი ამას შეუშხაპუნებ ამას, არ გააგორებს. აი ბევრი რამე გამოჩდება, მაგრამ ძალიან ბევრ რამეს უკვე დაგვიმალავენ. რაც უკვე გაბაზდება, იმას დაბლუკვა მიდის. თუ ადამიანებმა თვითონ არ გაარცელა და საერთოდ Facebook-საც გააკონტროლებენ, YouTube-საც ძალიან ბევრი რაღაცები ამოიღეს, აღარ არის ამის ისინი როიჯდნენ და პროფილაქტიკური ისინი რომ მიდიოდა დაჟჯები ამ საკითხთან დაკავშირებით. უკვე ეს იკრძალება. რომ დადოთ რამე ისეთი და ამოიღებენ. ამოიღებენ წაშლიან. რატო აკეთებენ ამას? ან კიდე გამოდიან და მიტინგებს მართავენ. ხო ხედავ, მაინც ახლა დემოკრატიულ ქვეყანაში მიტინგს ვერ დაარბევ, მაგიტომ. მაგრამ არა რა, მაინც თავისას უბერავენ, იცი? გამოფხიზლება სამსახურება ხო მიტინგი? არ მინდა რა ბოთე ვიყო. თლაც ცხარევით ნუ გამხადე ახლა რა, რომ ბღავლით მოყვები, ხო და საქართველოსი რატო წავიდა ახლა პროპაგანდა აცრაზე ამიხსენით? ახლა რასაც უსმეს უპროპაგანდა მიდის. აი რა საჭიროა ეგა? თვითონ ქართველმა აწარმოესა, ქართველი რა წარმოს გვეტყვის ქართველი მედიკოსი, რისგან შექმნილა ლაბორატორიაში ქიმიკოსი, რა ნივთიერება ესა? მე აღარ მინდა ამის ახსნა განმარტებები, ვიცით რომ ეს ვაქცინა არის პატარა დოზით ორგანიზმის საწამლავის ვირუსის შემოტანა და ამასე ფულს აკეთებს ვიღაცეები. ესე იგი, რატომ დამაავადე და მე ვითომ მკურნავ? აი რა ბოროტება არის მსოფლიოში, რომელიც გასაღდა როგორც სიკეთე და ჰუმანიზმი საშინელებაა ხალხო, ხო გითხარით? როცა ღმერთს უარყოფს ადამიანი, თვითონ ხდება ღმერთი. ამიტომ ნახეთ სახეზე არის უკვე თავრობას, უკვე ყველა თავრობას სახელმწიფოს აქვს ღმერთის ტიტული. აი გვივლიან რა, ყველაფერი ციან ოჯახში ბავშვი როგორ უნდა გავზარდოთ, კანონები დაგვიწერეს, არც მეკითხებენ ისეთი კანონები შეუმთავაზეს. ხო არც მკითხეს ჰომოსექსუალიზმი ეს წორია. არც შეგეკითხებენ ახლა პედოფილია სწორი. საერთოდ ინცესტი არ არის, არავითარი ინცესტი არ არის, არ არსებობს და მოვადრო რომ იყო ტრიალეთ ძანს გინდა შვილებთან, გინდა დებთან. ესეთი რაღაცები გაიისმის. და რა გონიათ არ იქნება ეგა? და ეს გამოცხადა როგორც მაგარი პროგრესი რა. და აი საცოდავი ქართველების გარკვეული ნაწილი, ეს ვიწრო შარლები თუ არიან ბიჭები და ტელევიზიაში და როგორ გონდა, აი ევროპაში ის არის და ევროპაში დემოკრატია და ნახე იქ როგორ არის და საქართველოსი გამოვიდა მიტინგი, თუ ბაძავენ ევროპა ამერიკას და კანადას. გამოვიდა საქართველოსი არ გვინ არა კომენდანტისაც, არა ამ პირბადებს, არა ნემსებს. ვინმე გამოვიდა? რო ბაძავ ყველაფერში იმაში, მაშინ იმაშიდაც მიბაძე ისინი ამ საწინააღმდეგო რაღაცებსაც რო წერენ, გამოდიან. ეს მაინც გააკეთე. არა, მთლიანად ტოტალურად უნიკალური არის საქართველოს მაცხოვრებლებისთვის დასავლეთი ამერიკა და ევროპა. თითქოს აქ ისე ავანტყოფები არ იყოს და არ ყდებოდეს ხალხი რა. ჩაკეტვაში მიბაძეს, დაკეტა იტალიამ და რა ისე ჩაკეტილია ქართველი ყოველთვის დაკეტილი იყო. ისე დაკეტილი ვართ, ნახეთ სადაც ხორ გამოკეტილი ვართ იმაში, ხეობაში ცხოვრობს მთელი საქართველო. იქით აქიდან კლდეებია, მთებია და ნორმალური ქვეყანა არ აქვს მეზობლად. არც ნორმალური ქვეყანა ჩვენ მეზობელი არ არის. ტელიანები ჩვენ გვეყოფა ახლა უყურე თათარტელიანს და იქ ჩომეხი და კლდეები კიდე კლდეები ისეთი აგვაფარა რუსებმა რომ სანატრელია თეთრი რუსი დავინახოთ. ეგენს გავყარეთ იქით. სამაგერ ტარაკნები შემოყარეთ. და თუ ასე ვილაპარაკებთ რუსეთ უმე უბას დაგვაბრალებენ ეს თავკანვალები და თვითონ ახლა სულ ევროპას ან თბილისიდან ევროპა არის სულ ცოტა 2000 კილომეტრზე. ევროპული მოსკოვი და კონტინენტალური ევროპაც კიდე იქით.
ნახეთ რამში შორეზია. სამაგანო ძალიან ახლოს არის ტელიანი ხალხი, სახლამდე მოვიდა. ტელიანი მუსულმანები და გაიგებ რა რელიგიის სომხები. ასე რომ ჩვენ ვართ გაუბედურებული აი ამ რეგიონული იმის თვალსაზრისით და მაგ ხეობიდან დასავლეთი როგორც მზე ისე ჩანს. სწორი აღზრდელობითი სამეცნიერო მუშაობა არ მიდის ევროპის ნაკლოვანებზე, ამერიკის ნაკლოვანებზე და კანადის. არ მიდის ეგ მუშაობა. და სირცხვილია ქვეყანას ერთქვას ბიბლიური და ქრისტიანული. კი, მაგრამ ბიბლია მოწაიკითხა და ყველაფერს გაიგებ, ევროპა რა არის, ამერიკა რა არის, საქართველოს სადახარ. ესე იგი, ტელევიზიას რო ენდობი და იქ რო დასმული ვიღაცები არიან, გუშინდელი კომკავშირლები რო არიან, ოქროს მედალზე რო სკოლები საბჭოთა დაამთავრეს და პიონერ გასუქს იკეთებდნენ. ეხლა ევროპელები არ გამიხდნენ. ჯერ ტვინი აკვხადეს მარქსიზმის პროპაგანდით აი ამ ხალხმა. ეხლა პროპაგანდას უწევენ აღვირახსნე და დამპალ ევროპა ამერიკას რო იცოდეთ. და არანაირი განმარტებები და პროპაგანდა არ არის ქრისტიანული მივიწყებული ევროპისა ქრისტიან რომ გამიატოვეს. ამაზე არავინ არ არის, ეს ჩამორჩენა არის. და არც არაფერი არ ითარგმნება ამ საკითხამ, არაფერი, აი დაყრუდა, დაბნელ და მთლიანად საქართველოს სიბნელე მოიცვა. და ეკონომიკურად ნახეთ რა მდგომარეობა, აუთავებელი ის არის პარტიები, კარგით რა. შეიძლება რა ვიცი, პურის მაღაზია რა არის, იმდენი რამდენიც პარტია უკვე რა. შეიძლება ყველა კაცმა პარტია შექმნას კაცო. და რამდენი წინელოდება კიდე რა, იმიტომ რომ ფული აქვთ, ძმაკაცები ყავთ. შემოვლენ ახლა არიან რა სატელიტი პარტიები, მე როგორ იქნება გადაჯგუფება, იმიტომ რომ დრო მოჭამ ახლა ოცნებამ და ბიზნეს თავია გატკეებული ახლა, ვინ შეცვალოს ხალხში მოძულებული ოცნება. ახლა სულ თოფებით ხوار ქნებიან ოცნება ახლა. ამოვიდა ყელში ხალხს, რომ დიდი უმრავლესობა აგინებს ახლა ამას რა. თუ არ აგინებს, საერთოდ ყურადღებასაც აღარ აქცევს. მოკლედ იმედი აღარა აქვს. თავიდან თუ დაიწყეს იმედიანი იყო ოცნება საქართველოსი 2012 წელს, ეხლა მოსახლეობის უდეს უმრავლესობას ეს იმედი აღარ აქვს. ნეიტრალური გახდა, გულგრილი გახდა. დარჩა მარტო მათი ნათესავ მეგობრები, ვინც ამ სტრუქტურებში მუშაობს და ისენიც არ არიან თათახლა თათაშეფიცულები. ესე იგი გახუნდა პარტია ოცნება და გახუნებული პარტიის ლიდერობა, როგორ გითხრათ, კარგია და წავიდა ბიზინამ პადლიდან დაიწყო მართვა. ტელეფონებზე და თელემეებზე იქრება და უჭიტინობს იქ ჩუმად. როგორც ადრე ჭიტინობდა და ცდილობს რომ მოსახლეობაში ახლა სწავლობს თუ მოსახლეობა სადაც ოცნება დობის ვოტუმს დაკარგავს და იკარგება დღითი დღე რა თქმა უნდა ეს დუბლ შემადგენლობა შექმნეს ვეგერ ხო გააკეთა ბევრჯერ და რა ისლება იცი ამ ბატონ ბიზნეს 300 მილიონი არა ვართ თუ მე რამდენად უნდა მოატყო ხალხი იმიტომ რომ უკვე ამოიწურა რა ხალხი რა თუ მაშინ ახალთაობას უნდა დაელოდო იმიტომ რომ ყველა ვინც პარტია შექმნა ახლა ყველა ლუსტრირებულია აი არაფერი აზრი არ აქვს ანათელაშვილის პარტიას, არც უგულავას, არც გახარი, ახლა გახარი ამ რო პარტია შექმნა, ტაშფანდურით აირჩევს ახლა ხალხი ამას კაცო. ეს ხო მოიაზრებოდა ბიზნესთან და მისი ურმოჭრილი მონა იყო და ახლა ურმოჭრილი მონა ხარ ბიზნეს, ეს ბიზნა მანდიდან კი არ დასულა. იატაქოში გადასულა არ ნიშნავს ათესვას. ამიტომ ეს ურმოჭრილი მონა როგორ იქნება ახლა ისეთი რომ ეს დაუპირისპირდება ბიზნეს და ავტონომიურად მართავს ქვეყანას. ეს ხო იყო საქართველოსში, ჩინაგან საქმეთა მინისტრი და თვალთხარია დაარქვეს და იქიდან იმის მაგვირად რომ გადამდგარიყო, ხალხი ამას ეთხოვდა პრემიერ-მინისტრად მოგვევლინა. იქიდან ახლა უთხრეს ახლა ეცე დაახვიე წადი და პარტია შექმენი და აი არ გასულა 2 თვე და უკვე პარტიას არ მიქმნის ესეც. 2 თვეც არ არის გასული. და გადმოყავს თავის ძმაკაცები ისინი. ეს ახლა ამას თავის ჭკუით მოუვიდა. შეიძლება პარტიაში როგორ უნდა შექმნა, თუმცა ცენტი ჯიბეში არ აქვს ხო? ამას კიდე ფული აქვს. ესე იგი, ფულიანი ხალხი. ეგეთ სამი ქალის პარტია მეგონი ვინც ფაში იყო პოლიტიკაში, ვინმე დარჩა უპარტიო, პარტია რო არ აქვს. ან თითო კაცის პარტია, ან ორი კაცის, ან სამი კაცის. ვინც იჯდა ყოფილი დეპუტატები, ყველა პარტია შექმნა. ბიზნეს ისე შლება მეთქი რომ საქართველოში უკვე ამოიწურას რესურსი. ყველა მოსახლე მიც რო გახედავს ახლა გახარიას ხმარ როგორ უნდა მიც რა არ ვიცი რა ეს ხო იყო კაცო ამიტომ ამის პარტიის შექმნას არანაირი აზრი არ აქვს და ამდენ ტვინ თუ არა აქვს ბიზნეს შავათ არის მაგის საქმე ვინ მიცემს ამას ხმას არ გადამრიო სააკაშვილს არ აძლევენ ხმას ხო სააკაშვილს რომელიც დაიწყო რაღაცეები და დისციპლინა და გურდები გარეკა რაღაცა არა რა ვერ გამოიმარჯვე ახლა 100% კოალიციამ რაღაცა კიდე თლიანი ერთიანმა ოპოზიციამ მოაპოვებინა 36 მანდატი თორე ის ახლა ამას ხალხი არ აყავს დიდი დოზი და არჩევანი რო ისევ ქოცნაცური არის ეს საქართველოს იმაზე მიუნიშნებს საშინელ კრიზისზე რომ ან ოცნება ან ქოცება ნაცები სულიწმინდა მოეფინა ახლა ნაცებს თუ რა რა ნაცებიც იყოს ის ნაცები იქნება წლები მოემატათ წლები მოემატა ესე იგი ცოდვა უფრო გაიზარდა და უფრო საშინელი ტიპები იქნებიან ხო რაც უფრო იზრდება ადამიანი ცოდვაც იზრდება
გაქანება მეტი აქვს ადამიანს, ცოდვილ ადამიანს, როცა მასშტაბები იზრდება. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ნაცები რომ მოვიდეს, უფრო ვარესი მდგომარეობა იქნება, ამაზე მე არც მინდა კამათი. ამას მეუბნება საფრთხო წერილი. აბა ჩემი აზრი კი არ არის ეგა. და მე წმენა მაქვს, ღმერთის სიტყვისა რომ ეს მართლა ისე იქნება. ხო, პრიმიტიული იქნება კითხვა, რომ თქვა, აბა საწერია ოცნება ნაცები ქოცები. რა თქმა უნდა, ბიბლიაში არ წერია არც ნაცები, არც ქოცები და არც ლეიბორისტი პარტიები. მაგრამ კონცეფცია დოქტრინიდან ამოღებული ძალიან ადვილია მიუსადაგოდ მოვლენებს, რომელიც საქართველოში მედის და შესატყვისად პროგნოზებს გავაკეთოთ. რა ელოდება საქართველოს უახლოეს 10-20 წელიწადში? აი ნახეთ რა ხდება. არაფერი გაიყინა ყველაფერი რა. ქარხნების მაგრად იქნება პარტიები. პარტიებს ოფისები უნდა, ოფისები კომფორტაბელურია, ქვეყანა განათება უნდა და შესაბამისად ამდენი ოფისების განათებას დააწევა მოსახლეობას და სიძვირეც ენერგო ამ რესურსების სიძვირეც ამით არის გამოწეული. ისე მოსახლეობა. უნდა ბევრჯერ ვთქვი რომ ჩვენ არ გვჭირდება აი ესეთი მართვის ესეთი სისტემა. ერთი ოჯახი არის საქართველო. არ გვინდა რა 150-იანი პარლამენტი და მინისტრები, აი რა ეშმაკად გვინდა მინისტრების უყელა თბილისში როა სამინისტრო. აი რა გვინდა? სოფლის მეურნეობის მინისტრი ყავს, რომელსაც სოფელი არ დაუთვალიერებია, მოიარა სოფლები. შეისწავლა, კაბინეტი და გარეთ არ გამოდის, უცხოეთში დარბიან. რა გვინდა სოფლის მეურნეობის მინისტრი, როცა თურქეთიდან არის კომოსტო და სტაფილო. აი რა თქმა სოფლის მეურნეობის მინისტრი. ამიხსენით რა. ძალიან ესეთი მდგომარეობა არის რა. არ ვიცი კომიკური დავარქვა თუ ტრაგიკული ამას და როცა უკვე ქრისტიანობაზეა ლაპარაკი. აქ უკვე სირცხვილი ქართველებს ქრისტიანად თვლით თავს და არ გამოდიოდეს ადამიანი ამის დასაცავად აპოლოგეტი ქრისტიანობისა მისი შესატყვისი ცხოვრება არ დავისახო. მაშინ ეს რა თმინდეს ამღვდლების წინ და უკან სიარული და სანთლობანა და რაღაც ჩიმშილობა და ვითომე დიდ მარხვა, პატარა მარხვა, მოკლე მარხვა, პარასკევის მარხვა, რა მარხვა, რის მარხვა? რეებს ბოდავთ რა, მარხულ საქართველოს ახლა ღმერთი გამოეცხადება და ხელში აგიყვან თუ რა? კუჭზეა და მოკიდებული გამოცხადება. გინდა ჭამე, გინდა ნუჭამ, რა თუნდა ახლა ეს ოფიციალურად დიდ მარხვა გამოაცხადეს კალენდარი. და ეს კალენდრებს აცხობს აგა და არის 1000 სისულელები ამ საეკლესიო კალენდარში, იმდენი სისულელებია თქვენი მონაწონებული რა. ძალიან ცუდი მდგომარეობაა რა საქართველოში. თუმცა ბიბლია მეუბნება იმას, რომ დიადიურის ხანას უნდა შეხვდეს ეს ქვეყნები, თუ არ დაიქცა და დემოგრაფიულად თუ არ დაზარალდეთ ჩვენ. დემოგრაფიის დარტყმას ქართველებს მიაყენებს ის ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც არის და ეს რაც ნიშნავს, განა დაიხოცებიან, გავლენ მანდეტან, გაიყრებიან, მიდიან, ეგ პროცესია. აი ეს არის დარტყმა. გადიან აგერ აი გოგონას დედა სუ იტალიაში იყო, ახლა ჩამოვიდა რომ მოკვდა შვილი. ყველა გადაყრილია იქა რა. ეს პროცესი გრძელდება. აი ეს არის ჩვენი პრობლემა. თორე კი არ გაწყდება მოსახლეობა მათ რაღაცა დაავადებით ან რაღაცა. არა, ეკონომიკური მდგომარეობის გამო ადამიანები ტოვებენ ქვეყანას წლობით, 10 წლეულობით, ზოგი სამუდამოდ და ეს მაგარი დარტყმა ყველანაირი ფსიქოლოგიური ყველანაირი. აი, თავრობას ეს ფუნქცია აქვს. მოსახლეობა გაიწელოს ესე და მთლიანად ხალხი გაყაროს მანდედან და სხვა ხალხი შემოყაროს, აიზილოს და ასე შეიძლება საქართველო კი იყოს როგორც სახელმწიფო. ახლა ამის გადაკეთება, ის აქ უფლება გადაკეთდეს ეს სომხურ ვარიანტად და აზერბაიჯანულ ვარიანტად და ქართული ენა აღარ იყოს სახელმწიფო ენა. რაღაც ეს ძალიან ეს ფანტაზია არის, ვერ წარმოვიდგენ ამას. ბუნებაში არ ეტევა ჯერ. ანუ სხვა პრობლემას გაანალიზება შემიძლია. კერძოდ ის რომ იმის გამო რომ 30 წელიწადი მანდ არაფერი ინფრასტრუქტურა არ გამართა, მოსახლეობა ინსტინქტურად დაადგებიან ოჯახის ინსტინქტურად ოჯახის შენ კარნახობს ამას. ეს ცხოველური ინსტინქტები ჩვენშიდაც არის, რომ გადავარჩინოთ ჩვენი შვილები, შვილიშვილები, ნათესავები აი ამ უბედურებისაგან და ვისაც რა შეუძლია გარეთ გაიყაროს. აი ეს ტენდენციები მიდის. თუნდაც არ შეუშალა ხელი ამ COVID პანდემიამ. მაინც მიდიან იტალიაში, მაინც მიდიან საბერძნეთში, მაინც ჩამოდიან, მიდი-მოდი მაინც არის. არ მიდი-მოდი აგე თუ არა. აი გერმანიაში არ ჩაეწერა ხალხი 60000-მდე კაცი, ჩაეწერა თელიეშხებით კომბოსტო სათხრელი არის თუ სტაფილოს მოსაყვანად, არ ვიცი რისთვის წავიდნენ. აი ეს არის საქართველოს პრობლემა. და თავრობა კიდე რისთვის არის მანდ? არაფერი, უბრალოდ ზედამხედველები არიან, აფინანსებენ ევროპელი დამპალი ევროპელები, ქვეყანა კრედიტებს აძლევენ, ესენი იღებენ ამას, აგროვებენ ამფულებს და თავის ცხოვრება გაათრიეს ესე. ჟურნალისტებიც გულაობენ, თავი ისე აიგდეს, რომ ამადგონია თუ დემოკრატია ეს არის, რაც გინდა ილაპარაკე, როგორც გინდა ისე მოიქეცი. არავინ ახარ შემოვიდეს და არმიან ძაღლებივით ეს ჟურნალისტები და ლამის მიკროფონს პირში გთხრიან, სახში გივარდებიან, იმდენად ეუზდელებიან აი სკოლაში და იცით რა დონეს უზდელობა არის, გაგიჟდებით რა, რომ იგივე ბიძინა რა იცი შვილო მოიცარ, უზდელი ხარ, მართლაც რა არის ეგა, ნუ რაც არ უნდა ვაგინოთ ბიძინას, აი ამბავში ხო ის ჟურნალისტი სწორად არ მოიქცა. ან კარს რო არ გიღებს კაცი და შეიძლება იქიდან გეხვეწება, წად თავი დამანებე,
აი ჟურნალისტი ადამიანად ჩაითვლება, რომ კარებს უტრეო. ეგ რა ჟურნალისტიკა არის ხახო, გამაგებინათ. აი დაასდე უკან, მიდის კაცს და უკან მისდევ და ახლა მითხარ და ნერვებს უშლი რამინაირად წყობილებიდან გამოვიდეს, ღალატობს ესა, ხეთქოს და მე ამას გადაიღებ და დადებ და აი რა არის ესა. ესე რატო აკეთებ ამ პროვოკაციას? და სუქალები ყავთ, აი ახალგაზრდა მაწაკი გოგოები ყავთ, წიკვინა წიკვინა ტიპები რო დარბიანასე რა. ეს დაუყოს ქვეყანას ეს არ ჟურნალისტიკა. იგივე ხო ხედავთ რამოდენიმე მოუთხრა იგივე ვოლსკი და პარიქცებით რა სწორეთო, მოიცადეთო, რომელი ტელევიზიაო? არ მოგცემ რა ინტერვიუს. არ არის სწორე? არა, მაქვს უფლება რომ არ მოგცე ინტერვიუ. რო გავიგე რომელი ტელევიზია თავარი? არა, მე არ გაძლევ ინტერვიუს. ამიტომ რომ გამიბრაზდე. მოიხადე ბოდიში, მადლობ წათ. არა რა, ჩვენი ქვეყანა გაუძდელი ქვეყანა, ესე იგი შემოვიდა ევროპიდან ყველაფერი დამახინჯებული. აქ ახლა ჟურნალისტი სახლში არავის არ შემოواردება ხახნო. ხო გითხარით? იმდენი რაღაცა ატყდა იმ მახნეაშვილთან დაკავშირებით, არც ერთ ჟურნალისტს ჩემთვის არ დაურეგია. იმიტომ რომ სახიფათო არ რა ეგ, არ უნდა შეაწუხო ადამიანი. ჩემი ნება უნდა იყოს შენი თხოვნა, ვთქვათ, აი, თხოვე. მე კიდე ხა ჩემგან ან გეტყვი ხოს ან არა, მაგრამ დაძალება არ იყოს ფსიქოლოგიური, გამოველ გარეთ დამხვდები, ავტობუსში ავდივარ იქ მორბი ხარ, ჩუმად მიიღებ რაღაცებს. ეგ არის მაღალი დონის ზეწოლა და ეს დანაშაულია. და იცით რა ამას გადაყვა ხო იმ დედოფლის ის ბრძალი ბრიტანეთში. მაგრამ ის ახლა გამოჩენილი ხალხი დაძდევენ, ჟურნალისტები დაძდევენ რაღაცაში თავის ჟურნალისტი დატიების გამო და რეიტინგის გამო. აი ესეთ ხალხს დაძდევენ. და ჩვენთან ახლა ვარსკვლავებია ყველა რომ დაძდევენ. იმასაც არ აქვს წორე და ეს დაიგმო ესა და უნდა უჩივლო ესეთ ადამიანს. მაწუხებ რა. ეს ტერორია უკვე იცი. მეშინია გამოვიდე ვიყურები. დამანებე რა თავი, თუ მინდა გეტყვი, მაგრამ არ გაძლევ რა ინტერვიუს, არ შეიძლება, არ მინდა. არცეთ საკითხზე. აქ ახლა პრეზიდენტს და პრემიერმა ჟურნალისტები არ დასდებენ. არის დღე, დანიშნავენ ბრიფინგია თუ რაღაცა და ანგარიში ვალდებული არის რაღაცა მოსახლეობას ჩააბაროს ყოველწლიური, ყოველკვარტალური რაღაც შეჯამ. ესეთ რამე არის. პრეს-ცენტრი არის, ესეც არის. მაგრამ ვიღაცა რომელიღაცა ტელიანი ტელევიზია პოსტივი იქნება თუ რომელიღაცა ფორუმი თუ რომელიღაცა აი იმის ვიღაცა სოფელო გოგორო გამოხტება და მიუსევ იმას იმის გამო რომ ის კაცი არ დაარტყავს ამას არც ბიზინა ასოს ეს სწორია და მაწაკვა წიკვინებს წიკვინებს და მერე გამოიტან და ნახე ინტერვიუებს არ იძლევიან რა ინტერვიუ უნდა მოგცე აი რა ამოჭრი ყველაფერს და მამაძაღლურად წარმოაჩენ ჩემ იმას აი ნახეთ ყველაფერი სიმახინჯე ჩვენ, აი რაც კარგი იყო, დავამახინჯეთ და ერთმანეთს დავერიეთ. და ამ ღიაობამ, მედია ღიაობამ ადამიანები ერთმანეთს გადაკიდა. რამდენი ოჯახი დაზარალდა, იცით? მე რა გაჯდა ძვალბერში თუ დააკვირდებით. ყველა თავის ინებით ყובה თავის ისტორიას. რა ვიცი, ზეცხლი ნამოსი სულ დაკარგეს. აი რა საჭიროა აჩოტები ჩააბაროთ ტელევიზიიდან, ვის რომელ ბუჩქთან ვიღაცა, ვინ რაცოლი ყავთ, რომელთან შვილი რასაკეთებს, რაში მაინტერესებს შენ შვილი სათსავლობს, აი ეს რა სალაპარაკოა. მოგისმენიათ ტელევიზორში, აი უამრავ იმებში ერთმანეთს რო ეჯიპიან, სტუმრად მოიწვიონ ბეყეს. ყველა განსაკუთრებით ეს ყოფილი მოცეკვავე როა, ბალეტმეისტერი, ყველაფერია, სიხარულიც. ყველა ამ სისულელეებს რა და ერთობიან. ტელევიზორში ყველა თავის სისულელეებს ეგა. რომელი ხალთა ბავშვი რო გაუჩნდა და ეხლა აღმოაჩინა. აი ეგ რატო არის მოსახლეობა ამით დაინტერესებული და რატომ აქვს დიდი რეიტინგი? ზუსტად ისეთ გადაცემებს, სადაც არის ჭორაობა. მაგალითად ჯაჯანიცა. აი ეს რა არის ახლა? აი რა ხალხი ყავს? აი შემეცნება ნოლი გადაცემა. ეს ხო ყველაფერი არის საზიზღრობა, იცი? გაბატონდა საქართველოსი ჭორაობა. და რატომღაც პოპულარული ხდებიან, რაც მეტად გამოფენ შენი ოჯახის ამბებს. ან ახლა ის იტალიიდან გუშინს ხამე ჩამოფრინდა იმ მეგი ბაქრაძის დედა. ეგრევე ზაღლებივით დახვდნენ ჟურნალისტები. რა უნდა გითხრას იმ საცოდამაქალმა? ერთი საწყალი გაუბედურებული ქალია ყველანაირად. ამ პოლიტიკურ ვითარებებმა და ეკონომიკურმა გადახვეწა იტალიაში, რომ რაღაცნაირად ოჯახს წაეხმაროს. სადღაც მიყურებულ ადგილზე ცხოვრობენ, ხო? თბილისიდან 204 კილომეტრზე. იმ ხალხმა რა უნდა უთხრას ამას? აი ესე გაიგო ხალხმა ინტერვიუ. აი რა უნდა გითხრას იმ ხალხმა? ამიხსენ არფელი არის ის. ჩამოვიდა გაჭირვებული და არფელი ვერ ილაპარაკოთ და გამოოცა, სად შეიკრიბა ესა? რა ტელევიზია ხახნო ეგა? რა უბედურებაა და რატომ არის ანგარიშვალდებული ეს ხალხი ამას აჩოტები ჩააბაროს რა? დამანებე რა, ჩემი მაცალე რა. უცნაურია, მოკლედ საქართველოსი ყველაფერი დამახინჯებულია. არანაირი დაცვითი მექანიზმები არ არის, რომ ეს თავდასხმები მოიგერიოს ადამიანებმა, ხო? ასე არ შეაწუხეს ჩვენი გამოისობით, მშობლები ძალიან ბევრი შეაწუხეს, ზოგი თუ არ შეაწუხეს, ძალიან ბევრი შეაწუხეს ამ ჟურნალისტებით. აი, არა, თუ მინდა მე თვითონ გეტყვი და არიან ესეთი ადამიანები, თავისი ნებით მიდიან. კი ბატონო, რამდენად ეთიკური არის? ან რას მიაღწევ ამითი? არაფერს. ტელე გადაცემებში რეიტინგს წევ და ადამიანებს ერთმანეთს გადაკიდევ.
შეაზიზღებ, აჭორავებ. რაღაც ერთი მოვლენა უკვე სალაპარაკოდ იქცევა და არის დედის გინება, მაგალითად, როგორც არის იმ ოჯახის ისტორია, ჩოგბურთელი დოროყაშვილისა და იმ ბასილაშვილის. აი რა ცნობილი ხალხი ახლა სამიხსენით რა. მაგაზე არის ხა ჩვენი ცნობიერება დამოკიდებული, შემეცნება მეცნიერების დარგის მუშაკები არიან და ჩვენი სიცოცხლეს წყვეტავენ. ერთი ვიღაცა ჯოგანს იმაშვება და თავის ოჯახისთვის ფული შეაქვს. რატო გამომიფინე ამის ოჯახის ამები ცოლქმარისა? ეს სწორია. და რა განსახილველია სამი დღე მიდის მეგი აკრაძის გარდაცვალება. აი ეს რა განსახილველია ამიხსენით. მეტი მასალები არავის აღარ აქვს. ესე იგი საქართველოსი ჟურნალისტიკა ჩასაფრებულია თუ სადმე ვინმემ ჩაიხადა, თუ სადმე ვიღაცამ დაარტყა. იქ ყველაფერი ამის გამოფენა არის და ყველაფერი ამაში რომ შეაჯამებენ, აბრალებენ თავრობას. სასაცილოა პირდაპირ რა. ყველანაირად ცდილობ, ხო ჯერ იყო და 3 თვე თუ 4 თვე ატრიალეს ბაჩალიაშვილის ამბები. დამთავრდა ეს საქმე, როგორ დამთავრდა? მანამდე თითქმის ერთი წელი იყო ხორავას ამბავი, ის აწყალი ბიჭი პატარა ბიჭი. მაჩალიაშვილის. მერე ის პატარა ბიჭი ფეხბურთელის. ამოიწურე, დაივიწყე, დააკეთეს, შემოდეს თაროზე გადააგდეს. აღარ არის საინტერესო. რა საშინელება ტელემუშაკობა და საერთოდ ჟურნალისტიკა საზღარი პროფესია რა. არაფერი ქრისტიანული არ არის. აი არაფერი, აი გრამი არ არის ქრისტიანული. სუ სატანურია, რომელიც შუღლს წარმოშობს საზოგადოებაში, ჭორები და სირცხვილს აკარგინებს მოსახლეობას. რომ გამოუჩენებ ყველაფერს, ახლა შეუხტები და ფარულად გადაიღებ. ჯერ ერთი რა უფლება აქვს ჟურნალისტს ფარულად გადაიღო რაღაცები? უფლება ხონდა აიღოთ ხალხო. აი რომ შეიჭრენ იგივე იმ კლინიკაში და ფარული გამოიტანე და დადე. ხო გული გაუსკდებოდა იმას ხო? ხო იმას პრობლემა ექნებოდა უფროსებთან. ჰუმანური ესა, ჰუმანურიც არ არის. ქრისტიანობაზე ლაპარაკი ზედმეტია. ნახეთ ამ ტექნიკამ, მედია ტექნიკამ და ამ ციფრულმა იმებმა საქართველოს მოსახლეობაში ძალიან მაგარი ესენი შეიტანა კონფლიქტები. და ამ პოლიტიკურმა ცხოვრებამ ამ ფსევდოდემოკრატიამ საერთოდ ერთმანეთს გადაკიდა ოჯახები, ნათესავები, ამ საშინელება, მოკლედ ჩვენი ქვეყნისთვის არ გამოდგა ეგა რა. და თუ ესე გააგრძელდება, რა თქმა უნდა მოსახლეობა თავის გზას თვითონ იპოვეს ინსტინქტურად და ეს გადენა რომ დაიწყო აგერ 30 წელია ჯერ არ დამთავრებულა. და მივდივარ და სამაგრო ჩემოდენ აზერბაიჯანელები, ირანელები, თურქები, ზანგები, ნელელა. ახლა დიდ დოზით არ მოდის, ტალღა უფრო აუტანელი იქნება. მაგრამ ისე შემოგვეპარენ ესენი, შეეჩვია ქართველი მოსახლეობა და გაამაგრეს ლიბერტალიანელებმა, რომ ეს ჰომოფობია, ქსენოფობია არ შეიძლება. არავის არ ჩაუსახლები ახლა ნინია კაკაბაძე არ ჩაისახლებს ამ ზანგებსა და თურქებს სახლში. და შენ შეგაყვარებს. აი კლდანელებს და თემქელებს და იმებს იქით. ეს არის საშინელება. ნელელა ხო შემოვიდნენ. თავიდან თუ ამას ეწინააღმდეგებოდნენ და იყო ამის ესეთი რეციდივები, ეხლა შეეჩვია ქართული მოსახლეობა ამას. გაჩერდა, დაჩმორიკდა. თვითონ ნაციონალები ვართ რა ჩვენ, აი ქართველები ვართ და თვით ეკლესიაც როგორი ჩაჩუტეს? აი მღვდლებიც ხო დაიჩუტნენ. ხო თავიდან მაგარი ამბავი. აი თურქები, ეხლა ხმას არიღებს არავინ. მეჩეთებსაც აშენებინებენ. თურქებიც მოვისხეთ, ირანელებიც, ქალებიც გავათხოვეთ თურქებზე, ირანელებზე და სულ მალე ალბათ კონსულ ტაიტიდანაც დაგველაპარაკებიან ქართველები რო გადაიყრებიან იქა. თუ ესე გაგზელდა. მაგრამ თუ ამას არ უნდა მართლა ესე გზელდება. ან კიდე ჯარიმა როგორ უნდა გადაახტევინო ადამიანები, უმუშევარია ხალხი და 20 ლარი ჯარიმა პირბადეს თუ არატარებ ქუჩაში ახლა. რა ვიცი, ვერაფერში ვერ ჩავწერე ხალხნო ეგ რა. ყველაფერი უცნაური ამ საქართველოსში როგორ არის, ნუ. ჯერ ეს არც არ არის მისაღები. აკაც რო იყოს გავაკრიტიკებ მაინც. არ ვწორდები. ეს არა ადამიანური არის რა, ეს არა. ესე იგი ქუჩაში ამით მატარებ ავტობუსში, ამით მატარებ ვეღარ სუნთქავ, ზოგს პრობლემა აქვს, ცისძარღვები შევიწროებულია, რაღაცები, მას უნთქებ ამ ჩემივე იმას, ამ ნახშირუჟანგს გამიგე და თუ ეს მოვიხსენი იმავე წუთში, აბა გამოგიწერე 20 ლარი. ეს არის ბიჭო, ერის სიყვარული. ეს არის ერის განადგურება რა, გაგიჟდებით რა. და აბსოლუტურად, აი უკვე კომიკურ მდგომარეობაშია საქართველოს მართლმადიდებლური, აი ეს გამოთაყვანებული რელიგია რა. ეს შავრაზმელთა ბანდა, ყაჩაღების ბუდე. ბევრი ნაყაჩაღარი მანდ მღვდელი რო არის, ბევრი ბიზნესმენი შეიყარა მანდა და ზოგი გამოთაყვანებული, აი პირდაპირი გაგებით. მისტიკოსები მღვდლებიც აყვავს მანდა დებილები. რაიონებში რო არის და არიან მაფიოზი მღვდლები. აი ესე ორი წიგნი რო წაიკითხეს და აი გიგანაძე რო დგას, ესე რო შეხედავ და მაფიოზი ისა ორი წიგნი წაიკითხა და ყებას ღაფრებს. მრევლი არის უცოდინარი. აბსოლუტურად უცოდინარი, მრევლი უსმენს მაგას. ყველაფერი ჯერა
ეს კაცი რო ზღაპრებს ყველა მიმიკარავს ჯადოსნური ზღაპრები რა. რა კავშირი აქვს ამას ქრისტესთან? არ გადამრიოთ. გადმოაბრუნო და წვერებიც დააგლიჯო. და კისრის წეხი თუნა გააგდო, მაგაზე ჩააბარო ერთი ხილბოსტან ვაჭრობისისა და აყიდინო კომბოსტოდი და დაბალფასებში თან. აი გიგანაძერო თეოლოგი გახდება ის ქვეყანა უკვე, რა ვიცი, ქვეყანა არ მიმაჩინა ქვეყანათა და შიოლაშვილი რო ეყოლება ქვეყანას კიდე 40 წელი აგერ უწმინდესი და უნეტარესი. და კრიზისი აგერ რამდენი ხანია? უხეშად ვეტყვი ჩემთან, ზაღლი ვტყეფავ ხო? ჩემ თავს გავლანძღავ. არაფერი არ შეესმინი ვარავის და არაფერი არ გამოცვლილა ისეთი რომ უკან წავიღო ჩემი ესა და ჩამარტყეს თავში ნახე. არა, არა, უფრო და უფრო ის არის. უფრო და უფრო გამაგიჟეს. აი ეს რა ქვეყანა არის, რა უბედურება არის. იდეოლოგია ნული. აი რას ვაშენებთ ვერ გავიგე. აქ გასაგებია ამერიკა, კანადა ჩაგიხუცურებთ რას აშენებს. აქ ყველაფერი გარკვეულია. ვერაფლით ვერ გავიგე საქართველო რას აშენებს რა. იდეოლოგია არავის არ აქვს. აი ვერც ქართველობას ვერ ავიღე. აი ქართველობაც არ არის. თო ეგეც კაი რაღაც, ეგეც იდეოლოგია. აი ეროვნული და რაღაც. ეგეც რაღაცა არის. არ არის ეროვნული. არ არის ინტერნაციონალური. არ არის არავითარი შემეცნებითი რაღაც, აი რაღაცა დოქტრინა გვაქვს, პოლიტიკური, სოციალური და იმას ვავითარებ. საბჭოთა კავშირში ეს იყო, გასაგები იყო საბჭოთა კავშირი. თავიდან ბოლომდე ვინც არისო და მისი პრობლემაა, მაგრამ ჩემთვის რო დაგესვათ კითხვა, რა არის საბჭოთა კავშირი? უბრალოდ ლექციას ჩავატარებდი. იმიტომ რომ ვიცი რაც არის, იდეოლოგია არის, წიგნებია, გვასწავლიან და მაგას ახორციელებდნენ ყველა სფეროში, ეკონომიკაში, ეთიკაში, მორალში, ყველგან და განათლებაში. გასაგები იყო. და ხალხი აშენებდა, მიდიოდა ესე. იმიტომ იყო სტაგნაცია და არაფერი არ იყო ხორხოცი და ღრიალი. აი დღეს რას აშენებს საქართველო ვერან ვერ გამაგებინა. აი რა ქვეყანაა ეგა? არც მართლმადიდებლობა არ არის რა. აი არ არის თავიდან ბოლომდე მართლმადიდებლობაც არ არის. არანაირი აქრისტიანობა რო არ არის, არ არის. არც არასოდეს არ ყოფილა. ეს ერთი შემიძლია ურყევა თქვა, რომ არასოდეს საქართველო ქრისტიანობა არ არის. აი ესეთი სახელმწიფო ეს არასოდეს არ ყოფილა მართლმადიდებლობა. არც რეფორმები, არც არაფერი, არც წიგნები დასავლე, არაფერი. მივილტვით ევროპისკენ და არასოდეს ევროპული ქრისტიანული გაგება ჩვენ არ გვითარგმნია ჩვენ ენაზე. არავისი არ აქვს რომ დაიყაროს ეს წიგნები და მაღაზიაში ინტელექტუალებმა იკითხონ და რაღაცა არა პაპაპაპა არა. არ არის მართლმადიდებლობა, არ არის ქრისტიანობა, არ არის მარქსიზმი. ხო, არ არის ეროვნული რაღაცა, არ არის ძველი რაღაცა. პარტიები კი არის ამ სახელწოდების. პარტიები არის ქრისტიან დემოკრატიული იყო. ხო, აგერ არის ბატონო, აგერ რა ვიცი, დემოკრატია, ყველანაირი დემოკრატია. ხო, მემარცხენე, მემარჯვენე, მუშათა პარტია. პარტიების სახელწოდებებს თუ დააკვირდოთ, აგ ქართული ოცნება. აი, თქვენი მოწონებული. აგერ ნაციონალური მოძრაობა. ეგეც ნაციონალური მოძრაობა ძალიან გასაშიფრი ტერმინია. რომელი ნაცია? აზერბაიჯანელი, სომეხი, ქართველი ნაცია, ყველა ქართული ნაციონალური მოძრაობა არის თუ ინტერნაციონალური მოძრაობა? ეს გასაშიფრი დარჩა. ვერ გავიგეთ ეს ენემე რა არის? ეროვნული რაღაცა ნაციონალური მოძრაობა, ეროვნული თუ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა? ეროვნული არ შეიძლება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელი ერთიანობა? სად არის ის ერთი? რა არის ის ერთი, რომ ერთიანი ნაც მოძრაობა? მე ნაცი არ არის მარტო საქართველოსი ქართველი. მან არის ძალიან ბევრი სხვა ერის წარმომადგენელი. ხო, კავკასიის თითქმის ყველა. ჩეჩენიც აქვს, ოსიც არის, ყაბარდოელიც არის, ჩუჩმეკი გვაკლია გონი, თორე დანარჩენი ყველა არის, ხო? აზერბაიჯანელი ხო არის, ქურთი არის. ხო, პატარ-პატარა დოზებით ყველა არის. სომხები არის დიდი დოზით, აზერბაიჯანელები არიან დიდი დოზით, ხო? აი ყველაზე დიდი დოზით ეგენი არიან. დანარჩენი პატარ-პატარა ყველა ყავს, ხო? აი ეს პაჭანიკებიცა ყავს, რო იცოდეთ. ხო, მე ის ჩამოსახლებული დავით აღმაშენებელი 40000 ეგეც სიცხლში აერია და მაგის ყივჩაღებით წარმოადგენლები ყავს და გვარებისდანაც შეიძლება ჩვენ ამოვიღოთ ეგენი. ხო, აი ვერ გავიგე რომელი ერთიანი ნაციონალური მოძრაობაა, ვის აერთიანებს ეს მოძრაობა? ესეც გამო. მერე რა პროგრამა აქვს ამას? გარდა იმისა, ნატოში შევალთ და ევრო ის არის. ეს რა, ეს პროგრამა არ არის. ეს მოწოდება სურვილი არის. ხო, ამ სურვილებით კი ვერ შევალთ. პროგრამით შეიძლება შევიდეთ, რომელიც პროგრამას თეორიული ღირებულებები გააჩნია და მისი პრაქტიკის განხორციელების საშუალებას იძლევა სასწავლებლები და პოლიტიკური ლიდერები. ისე ვართ ასე რაღაცა დამემსგავსეთ რაღაცა კეთილშობილური ციხე არის. სადაც არიან ზედამხედველები და პატიმრები ნებაყოფლობითი.
მე ვერ გავიგე ეს რა სახელმწიფო არის. ხო გითხარი, ძალიან ადვილი გასაჩიფრია გერმანია რა საწובה, ევროპა. Ну, штатებზე აღარ არის ლაპარაკი, ვიცით, მისი რა ძირითად დებულებებზე არის სოციალური ეკონომიკური ცხოვრება აგებული. და კანადა, ავსტრალია, ნებისმიერზე შემიძლია ასეთ ქვეყნებზე, გარდა აფრიკისა და აზიაზე და შემიძლია ვთქვა რა არის ირანი და გასაგებია. რუსეთზე შემიძლია ვთქვა რა საწובה. მე ვერ გავიგე საქართველოს რა საწובה იქნება ვინმე გამაგებინოს რა საწובიან, იმიტომ თავს გაგისეებენ რა. აი ესე შეიძლება ინერციით ცხოვრება. რაღაცა პროგრამა ხო გვინდა რა, მაგარდა მოწოდებებისა და ევროპა ნატო, ევროპა ნატო, თუ იქ ახალ რუსეთომე ხარ. არაფერი არა გვაქვს. რწმენის საკითხებში ყველაზე დებილი ერი ქართველიერია. ეს რა რწმენა არის, ვერ გავიგებ. სად კომუნისტური არის, სად ათეისტურია, სად მჭხიბაობა, კულტიზმია ვერაფერს ვერ გავიგებ. ეს არის შიოლაშვილის რწმენა გაავრცელეს მსოფლიოში, საქართველოში. ეს შიოლაშვილის რწმენა არის. შიოლაშვილის კიდე რა რწმენა კაცულმა არის. ამას არავინ არ ქეკავს. შეიძლება შიოლაშვილს ამინ ღმერთს არეუნე იესოს არეუნებოდნენ ამინამის. ასად არ არის მის საუბარში ამინ კი არა გავგაგებინე ვინა ხარ რა ხარ და იესოსთან არყევდნენ ხალხი გვითხარი ვინა ხარო რა. ახსოვთ ხო იონეს ახარება განსაკუთრებით მეათე თავში ამდეც არის და უფრო მანამდე კიდე ჯერ მიახტნენ იონათლისმელს ხომ? გვითხარით ვინა ხარ? წარმოგზავნილებს რომ გავაგებინოთ ვინა ხარ? ქრისტე ხარ? არა ვარ ეს იძახის. ელია ხარ? არა ვარ. წინასწარმეტყველი? არა ვარ. აბა ვინა ხარ? გვითხარიო. უთხრა მე ვარ აი ეს გზა მომზადე როგორც ესაია თქვა. ჩემს უკან მომავალი უკვე ის არის. ახლა იმას თან მივითნენ. უყურებენ რა საკეთებს იესო ყველაფერ აგერ თვალი დაბადებით ბრმას აუხილა თვალები დაეცნენ ეგრევე. იესოც ლაპარაკობს. აბა ჩემ საქმეს მაინც ენდეთ. აი ჩემი საქმებით მე ვერ ხვდებით ვინა ვარ. ხო. მე მედის ეს საუბარი იქამდე რომ მე და мама ერთი ვართ რო თქვა და ქვეყს დაავლეს ხელი. და რა დანაშაულისთვის აპირებთ ჩემ ჩაქოლვასო და არა, დანაშაულისთვის არაო. ღმერთად რო იხდით ავს კაცი ხარ მაგიტომო. უცნაურია ხედავთ. მე ვინ გააკეთებს ადამიანს იმას, რასაც იესო ქრისტე აკეთებდა? ფუტარს რომელი ადამიანი გააცოცხლებს? ან დაბადებით ბრმა, ტალახის წასვით, რომელიც მოუჩენია. ბიჭო, უცნაური ადამიანები რო არიცვლებიან რა. ესე იგი, საქმეებით ვერაფრით ვერ მიხვდნენ რომ მის წინ ღმერთი იყო. მე რო თქვა სიტყვა სიტყვით რო მე ჩემი მამისნებით ვაკეთებ ყველაფერს და მე და мама ერთი ვართ და მე იმას იძახი სანამ აブラამი იყო მე ვარ. ხო ესე არის მე ორი მასე ჯერ ბავშვიც არ ახარო 30 წელიწადსო და აブラამი გინახიაო? ჯეშმარიტად გეუბნებით რომ სანამ აブラამი იყო მე ვარ. განა ვიყავი? ვარ. ხო და დროის ის დარღვეული ამ იმაში. ესე იგი царсули აწმყო მომავალი არ არის, მარადიული აწმყოა. სანამ აブラამი იქნებოდა მე ვარ. გადაირევნენ და გამოეკიდნენ მას. არსად ეს ხალხი ქრისტეს არც ქმედებას, არც აზროვნებას ამის არეუნებიან. ფელი ცხოვრების მანძილზე შიოლაშვილს სისულელების მეტი არაფერი არ ულაპარაკია. არაფერი ქმედებები ამისი არ არის. ამისი კურთხევა გადაკურთხევა არის. ამისი ლოცვა საქართველოს დაქცევა არის 40 წელიწადია და ამიხსენით ამინ ამის რატო ეუნებიან დაქცევას ამინ, დაწყევლას ამინ, გადაშენებას ამინ. ეს ნამდვილად ესია. ამინ ხო ნამდვილ სინიშნავს ნიშნავს ჭეშმარიტს. ეხლა რასაც ვლაპარაკობ ეს რა არის? ლანძღვა დინება არის და ობიექტური არ არის. თუ ვინმე საღათ მოაზრო ხარ ყოფილი დებილი ქართველებს არც მიიღებ ხელობაში. ოდნავ თუ ადამიანს კრიტიკული აზროვნება აქვს, იტყვის რომ რასაც ვლაპარაკობ ეს არის ყურით მოთრეული. ესე იგი მაგარი სიბნელია. ერთ შემთხვევაში როგორ იყო დაბნელებული ქრისტეს გარემოცვა, რომ ამ ნათელ სინათლეს აღიქვამდნენ სიბნელეთ და მეორე საქართველოს სიბნელეს რატო აღიქვამენ სინათლე? გადასარევია. უსაქმურ კაცს უწოდებენ ნეტარს. არაფერი ამას არ გაუკეთებია რა. და აქვს როგორი სტატუსი იცი? იესო ქრისტეს. ვადარებ ხოლმე როცა ვკითხულობ, ნიწევს დაბრუნება ისევ სახარებისეულ ქრისტესთან, ხო? ქრისტეს სახარებასთან, ხო? და პარალელები გინდა არ გინდა მოდის ასეთი დიდი ფიგურა როა საქართველოსში შიოლაშვილი. არ ღირსებია იესო ქრისტეს თავის პერიოდში ეგა. არც პავლეს. ნუ პავლე კაი ადამიანი, იესო ქრისტეს ეს არ ღირსებია. არავინ არ იყო იქ რომ აი შენ შემოგევლე რო ეთქვას. სუ დაზდებდნენ. სიკასაძრობდნენ, სუ ჩასაფრებული იყვნენ, სუ აი ეს პარტიები, რელიგიური, პოლიტიკური, თვითმოციქულებიც კიდენ ერვებს უშლიდან ხანდახან სულელური კითხვებით იცით. იგივე თავის საყვარელის ოჯახი, რომელიც მართა და იმას აერთიანებდა, აი ეს გარდაცვალების მერე,
აცრემლდა რა ამათი გულქაობაზე და აი ურწმუნოებაზე. ეს იყო ღმერთი. უცნაურია სინათლე იყო, მაგრამ სიბნელე შეიყვარესო. სიულაშვილს არაფერი არ გაუკეთებია. ბნელი კაცი აქმული არის როგორც სინათლე. ბნელი ბნელ საქართველოში. ქადაგებაც კი არა აქვს ამას სინათლისა. მეტყოლება 0. ფაქტურად მონჯია. ცხვის და მთელი ცხოვრება კითხულობს ცხვის ნაჭყაფნებს. არაფერი ამას არ გაუკეთებია მთელი ცხოვრება. ასეთი წურებელა, რელიგიური წურებელა საქართველოს ისტორიაში მეორე არ არის და პარადოქსი იმაში მდგომარეობს, მოსახლეობა ესე როგორ გამოთაყვანდა, რომ ამ კაცში აღიქვამენ როგორც ღმერთს. და დონეზია მოსახლეობა, რომ აი მარო ჩამოასხას ბოთლებში შარდი და ითხოვას, რომ ეს ნაკურთხი არის, უნამუსო იყო ძალიან ბევრი დალებს რა. ასეთი გამოთაყვანება არ მახსოვს რა. აი მოდით და თქვით, რომ სატანა არ არის. ხო, ვინ გააბათლებს ამ არგუმენტებს რა? ამის ლოცვა რამეში გამოგვადგა? მეწყერი არ მოგშორებია, მიწისძვრებით არ მოგშორებია თბილისში. დემოგრაფიული რა ვიცი რა არის. მორალი გათახსირებულია, ეკონომიკა ჩაქცეულია, კორუფცია გრეალებს. მეწყერიც აგერ აქ იდეა არის. მეტი ნიშნები რა არის ამის ლოცვა? მეწყერი ჩამოვარდანა კაცო? მერე ამის ლოცვა ხალხი გადარეყა საქართველოსთან, მე ლოცვით მე ხალხის დაბრუნება გამიგია, რომ ილოცა და მოვიდა ხალხი და სიყვარული არის. მერე ამის ლოცვა გადაკიდებულია ყველა ტელევიზიები ერთმანეთზე რა. ლანძღვა გინება გაბათილებების რეჟიმში მუშაობს ყველა ტელევიზია. ჩასაფრებული არა ვირა სიტყვის. გადაცემები ეწყობა მეორე გადაცემის გაბათილებაზე. თუ არ იქნება გადაცემა, არ იქნება მისი გვარი გაბათილება. აი ამაზეა აგებული ძალიან ბევრი ტელევიზიები ურთიერთობაზე. განსაკუთრებით მთავრობის ტელევიზიები მუშაობს იმის ხარჯზე ოპოზიციური ტელევიზია. ოპოზიციური ტელევიზია რო გაჩერდეს მთავრობის ტელევიზია მოკვდება. სულ ქებაში ხوار იქნები. ახლა ესენი კი არ აქებენ მთავრობას ისა ტელევიზია. პოზიცია აბათილებენ ოპოზიცია ტელევიზიებს. იმათ გადაცემებს ჩაუსაფრთხებიან განსაკუთრებით პოსტივი. აი რო გაჩერდეს ოპოზიცია, ეს ტელევიზია მოკვდება. და ეს ახლა კარგით მეგობრებო, ესეთი ცხოვრება მე არ ვიცი. ამ დროს სულ ყველა დუმს ისეთ მთავარ საკითხებზე როგორიც არის ადამიანის სულის ხსნა, მეტაფიზიკა, ტრანსცენდენტი, საიქიო ცხოვრება. არავინ არაფერი არ იცის რა. ამაზე დაკომპლექსებულია ყველა. ჯერ გაანთებულმა კაცმა ამაზე როგორ უნდა ელაპარაკოს, ეს დაბალი დონეა. ამიტომ ეს არ ვიცი და აი აქ კომპეტენტებად ყველაზე დებილი მღვდელიც როა. აი ეს რო ლაპარაკობს, თვით ბერძენიშვილი ხმას ვერ გასცემს რა. ყველაზე დებილი მღვდელი. ფორმით დაჯდება, იქ ბერძენიშვილი ამას ვერ შეეკამათება. აი ეს არის ჩვენი უბედურება რა. ну ძალიან актуалурия коммунистების დროს რო იყო ძირს მღდელი, ძირს დიაკვანი, ძირს ბერი, ძირს ეს სატანური რელიგია და პოლიტიკოსებმა თავს რო გვაწონებენ ახათა შეყარეს ეს გუშინდელი ვიღაცა კომკავშირლები გაგვაცანი ერთი მეათე კლასელის თემის გარდა ალეკოელისაშვილი და მე არაფერი არ მომისმენია ეს ლაპარაკობს ასე უნდა იყოს თავზე გვენგრევა აი რას გთავაზობ რა идеოლოგიით მოდიხარ ესე იგი აზრების ერთობლიობა არის. ხო მარტო საქართველოს სიყვარული ეს სუფრიდან არის. ისე პარლამენტში ყველა სუფრიდან არის მე მგონი რა. არავინ არაფერი არ იცის რას ვაშენებ და ესე იგი ქვეყანა როგორ არსებობს ინერციით. გმართავენ. თუ გადაუხვიეთ სასწრაფოდ ჩამოვა ვიღაცა ევროპელი ვარსკვლა ბიჭუნები და აბა გვეტყვიან ეს არ გააკეთოთ, ის არ გააკეთოთ. დაგვარიგებენ, ოყნებს გაუკეთებენ, წავლენ. მე ცოტა ხანს იტრიელებენ იმითითებით. თუ კიდე გადაუხვეს, კიდე ჩამოფრენდებიან. აი ეს არის ჩვენი ქვეყანა და რა ვიცი, მეგობრებო, ასე უაზროთ და უტვინოთ საქართველოს მთელი ისტორიის მანძილზე პირველი შემთხვევა რა. არავინ არაფერი არ იცის. ის ბიოგრაფია იცოცხლეთ. ის დავამთავრე, ეს იცი უკვე გულის ამრევია რა. დღეს უკვე ძალიან ესე გამაღიზიანებელია, ის დავამთავრე, ეს დაამთავრა, ის არის, ეს არის, ყველერთად შეკრება დებილი ხარ. ყველას დებილების დიპლომები აქვს. აჯიბეში და ის დავამთავრე. ვის რად უნდა ეს რა ჯანდაბათ მინდა? აი რა? მაკედონელს არაფერი არ დაუმთავრებია. ქვეყანა მაინც შექმნა გარკვეულ პერიოდზე. ძალიან გვაწონებენ არჩევნებში, აი დაამთავრა იურისტია, საერთაშორისო ურთიერთობა. ურთიერთობას ოჯახში ვერ ამყარებენ ცოლთან. დაგემშვიდობით კეთილი სურვილებით და ღმერთმა არ მოგვაკლოს ეს წმენა და გააძლიეროს წმენა იმისი, რაც მან დაგვიტოვა მამამ ძის სახით და ჩვენცა ეს იმედი რო არ ქონდა შავათარი ჩვენი საქმე.